საღამშვიდობის ხომ გახსოვთ აუცილებლად რამდენიმე წლის წინ სოციალურ ქსელში რომ გავრცელდა გამოწვევა თავზე ყინულიანი წყლის გადასხმა. ერთმანეთს რომ ეჯიბრებოდა ხალხი, ვინ უფრო ეფექტურად გადაისხამდა წყალს. მე თუ მკითხავთ, მსგავსი რაღაც ხდება ახლა საქართველოს ეკლესიაში. პატრიარქზე გადასხმული ცივი წყლის შემდეგ ჯაჭვური რეაქცია დაიწყო. ადამიანებმა, რომლებიც წლების ან შეიძლება 10 წლეულების განმავლობაში დუმილს ინარჩუნებდნენ, საჯაროდ დაიწყეს სასულიერო პირების მხილება ჰომოსექსუალურ ურთიერთობებში. ერთ ისტორიას მეორე მოყვა, მეორეს მესამე და ასე შემდეგ ეს პროცესი გრძელდება. ამიტომ გადავწყვიტე, რომ მეც მივიღო ამ გამოწვევაში მონაწილეობა და მოვყვეთ ჩემი ისტორია. ამას ნამდვილი Facebook გამოწვევის სახე რომ გქონდეს, ჩავთავ ახლა live-ს მთავარი არხის Facebook გვერდზე. მედიას სწორად გავაკეთებ ყველაფერს და ემზარკვიციანი არ დამემართება. აჰა, live იწყება და ერთდროულად ვარ ორმაგ live-ში. Facebook გვერდზე მთავარი არხის და მთავარი არხის სატელევიზიო ეთერში. მოკლედ. ჩემი ისტორია ასეთია. ერთ დღეს ეს ხდება წლების წინ ძალიან ბევრი წლის წინ, არ დავაკონკრეტებ ადგილს, არც დროს შეგნებულად, მაგრამ ბევრად უფრო პატარა ვიყავი, პირკიტველი ჭაბუკი ფაქტობრივად. შევდივარ ეს შემიძლია ვთქვა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. არ ვაკონკრეტებ კონკრეტულად სად. პირველად ვარ ამ ტაძარში და მეტყობა კიდევაც ალბათ რომ უცხოდ გრძნობ თავს. ვეცნობი სიტუაციას, live გაითიშე, მაგრამ აქ პირდაპირ ეთერში ვართ. და ისევ live-ში ვართ, ვეცნობი სიტუაციას და ცოტა ხანში ჩემთან მოდის მღვდელი, რომელმაც შეამჩნია ალბათ რომ უცხო ვიყავი და მეუბნება, მოდი მე დაგათვალიერებინებ ტაძარსო. ნუ მე რა თქმა უნდა დავეთანხმე, გამიხარდა კიდევაც, დიდი მადლობა მეთქი და დაიწყო მოყოლა, აი აქ ეს გამოსახულება, აი აქ ეს არის გამოსახული, აქ ეს ასე შემდეგ და ნელ-ნელა ესე მიუყვებით კედლებს. ცოტა ხანში სრულიად მოულოდნელად გრძნობ რომ წინ რაღაც შემეხო. ნუ რა თქმა უნდა რეაქცია ისეთი მოულოდნელი მქონდა და დავიხედე რომ რა მოხდა. ვიფიქრე რომ რაღაცას დავეჯახე, მაგრამ აღმოვაჩინე რომ ირგვლივ არაფერი არ იყო. შესაბამისად მივხვდი რომ ეს მღვდელი იყო. მაგრამ ჩავთვალე რა თქმა უნდა რომ ალბათ ამდენი ხელის ქნევაში და რაღაცების ახსნაში უბრალოდ ხელი მოუხდა უადგილო ადგილას მეთქი. გავაგრძელეთ, ნუ რა უნდა მეთქვა, თან ხალხში ვართ და არც მიფიქრია განსაკუთრებული არაფერი. გავაგრძელეთ ეს ექსკურსია ერთგვარი და ისევ მათვალიერებინებს მიყვება, აი აქ ესეა. ცოტა ხანიც კიდე რომ გავიდა, ნუ უკვე ვიგრძენი ძალიან აშკარა შეხება. აი ვიოლინოსავით ჩამისვა ხელი, აი ესე. ეს უკვე აშკარად შეგნებულად გაკეთებული ჩასმა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ძალიან უცნაურ მდგომარეობაში აღმოჩნდი, ნუ ტაძარში ვარ, წარმოიდგინეთ, ხალხში და უცებ აღმოვაჩინე, რომ მღვდელი წინ მისვამს ხელს. ამასობაში მივედით საკურთხეველთან, ვფიქრობ, რომ მორჩება როდესღაც ხო ეს ყველაფერი და წავალ ახლა თავის გაჭირვები ამ მღვდელს, არ ვაპირებ იქ რაღაცა სკანდალის ატეხვას, არც იმას ახლა ვისაც ბევრი რეაქცია იქნებოდა, რომ გაუტეხავდი თავს, ცხოვრებაში არ მიცემია არავინ, ახლა მით უმეტეს მღვდელს არ ვცემდი ეკლესიაში. მოკლედ, მივედით საკურთხევლამდე და ამ დროს მეუბნება, წამოდიო ეხლაო საკურთხეველში შევიდეთო. იქ ისეთ რაღაცებს გაჩვენებ, რასაც ვერასდროს ვერ ნახავ, იმიტომ რომ ნუ საკურთხეველში ვინ შემიშვებდა ისე. მე ისევ ძალიან უხერხულად რაღაც უცნაურ სიტუაციაში გრძნობ თავს, ნუ წესით ამ მომენტში უნდა მეთქვა რომ კარგად იყავით მეთქი, მაგრამ ნუ რაღაცნაირად მაინც ვიფიქრე, ნუ რა უნდა ქნას ამის თანამეთქი, ბარემ მაჩვენოს ეს საკურთხეველიც და მერე წავალ მეთქი რა. და თან სიმართლე გითხრათ, მაინტერესებდა იმ საკურთხეველში რა ხდებოდა, იმიტომ რომ მართლა სხვა დროს ვერანაირად ვერ მოვხდებოდი. შევედით საკურთხეველში და საკურთხეველში განსხვავება ტაძრისგან ის არის, რომ იქ სრულიად მარტო დავრჩით, მე და მღვდელი.
ისევ აგრძელებს ამ თავის რაღაც მოყოლას. ნუ აი მეც არ ვიმჩნევ რომ ხო იცით როგორც ხდება ესეთ სიტუაციებში რომ თითქოს არაფერი არ ხდება, არ იმჩნევ რომ დასრულდეს თვითონ ეს ვითარება და ისიც ვითომ აშკარად არაფერს არ აკეთებს და ვითომ ყველაფერი შემთხვევით ხდება. მათვალიერებინებს ამას ყველაფერს, მათვალიერებინებს და რაღაც ეტაპზე მეუბნება ასეთ რამეს რომ ატყობს რომ დაძაბული ვარ რაღაცა და მიდიო დუგერიდება ესეო შეეხეო მოუსვი რა ხელი ფრესკებსო ნახატებსო ნახო იგრძენი როგორი ტექსტურაო და ნუ მეც დავემორჩილე მოვუსვი ხელი და ამ დროს თვითონ ისეთი მომისვა ამას მოსმა აღარ ქვია ჩაუბრალოდ ჯოისტიკივით დაიჭირა ჩემი ერთი ადგილი სიტუაცია უკვე ისეთი იყო რომ ნამდვილად ვეღარ მოვიტყუებდით ვერც ერთი თავს რომ ვითომ რაღაცა შემთხვევით ხდება და მე უკვე უთხარი ავკარი ხელი, ავკარი კი არა, ძლივს მოვაგლეჭინე ხელი, იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, მივხვდი, რომ უკვე იწყებოდა სექსი მღვდელთან პირდაპირ ტაძრის საკურთხეველში. რაც ნამდვილად არ შედიოდა ჩემ გეგმებში, იმიტომ რომ ეკლესიაში მე იქ სულ სხვა განწყობით და სულ სხვა მიზნით მივედი. ნუ იმ მღვდლისთვის ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ მე ამ იდეამ დიდად არ მომხიბლა და ვეუბნები უკვე ამ მომენტში რომ მადლობა მეთქი საკმარისია, უნდა წავიდეთო. უცებ მეუბნება ასეთ რამეს რომ არა, მოდი სამრეკლოზე უნდა აგიყვანო. ნუ ეს ეთყობა უკვე სიმბოლურად მითხრა სამრეკლო ალბათ ნამდვილი სამრეკლოც იგულისხმა და თან თავის სამრეკლო. მე ვუთხარი არ მინდა თქვენ სამრეკლოზე ასვლა მეთქი. არაო და აი ეს მახსოვს აქ მითხრა ძალიან ისე ირონიულად ჩაიცინა და მეუბნება რომ რა იყო რისი შეგეშინდა ჩვეულებრივი სამრეკლოო. მე ვუთხარი არ მინდა მეთქი თქვენ სამრეკლოზე ასვლა, დიდი მადლობა და წავედი მეთქი. ამ დროს ისე მითხრა რომ კარგი ხო არ გინდა და ნუ გინდაო და ნუ აი დიდათ ახლა არც უცდია კიდევ რომ დავჩენილყავი სიმართლე გითხრათ და გამომიყვანა საკურთხეველი და ცოტა ხანში მიხვდებით ასე ადვილად რატომ დამემშვიდობა. რომ გამოვედი საკურთხევლიდან, ესეც მახსოვს, დამემშვიდობა ესე თვალის შავი, კარგად იყავიო. ნუ წამოვედი და ახლა ხო მივხვდით ან ისეთი სიტუაცია რომ ეს მღვდელი ამას პირველად არიზამდა და ашკარად ტაძარში ვინც ხშირად არის, კარგად ეცოდინებოდათ რომ ამას ხშირად აკეთებდა. ახლა მე რო პირველი არ ვიქნებოდი ашკარა. და ამიტომ აი ისე უხერხულად გრძნობდი თავს რომ არ მინდოდა იქ ვინმეს შეემჩნია რომ თითქოს რამე მოხდა იმ საკურთხეველში და აი ძალიან ესე გამოვდივარ ვითომ ჩვეულებრივად ისევ არაფერი არ მომხდარა განსაკუთრებული ვითომ ისევ ტაძარში დავდივარ და ესე ნელ-ნელა მივდივარ კარისკენ რომ რაღაცნაირად გავიდე ამ ტაძრიდან. მივედი კარამდე, როგორც იქნა ბოლოს და მაინც უკვე რომ უნდა გავსულიყავი, გამოვიხედე საკურთხევლისგან და რას ვხედავ. იმ მღვდელს უკვე შემდეგი ბიჭი ყავს აყვანილი და გადის ზუსტად იგივე გზას, რომელიც გამატარა მე და მიყავს ნელ-ნელა ეს ბიჭი საკურთხევლისკენ. ხო მივხვდით ესე იგი, მე თუ ნახევარ საათში ორის მომსწრე გავხდი, ანუ მე და კიდე ის ბიჭი, წარმოიდგინეთ წლების განმავლობაში ამ მღვდელს რამდენი ბიჭი ყავს ესე შეყვანილი იმ საკურთხეველში და რამდენი ყავს ბოლომდე სამრეკლოზე აყვანილი პირდაპირ და განატანითი მნიშვნელობით. ნუ იმ ბიჭის შემთხვევაში რა მოხდა მე არ ვიცი, იმიტომ რომ გამოვედი იმ ტაძრიდან და იქ აღარასდროს აღარ დავბრუნებულვარ. ბუნებრივია, იმ ტაძარში მე მას შემდეგ არ ყოფილვარ. აი ეს არის ჩემი ისტორია, რომელიც გადახვდა წმინდა გიორგის ერთ-ერთ ტაძარში, ერთ-ერთ დროს, ერთ-ერთ მღვდელთან ერთად. თიშავ ლაივს აჰა. ერთი წამით რომ გამოვაქვეყნო ჩვენ საიტზე და ბარემ გავაგრძელებ საუბარს. აჰა. გამოქვეყნებულია საიტზე ეს ვიდეო, მე ვაგრძელებ ეთერს უკვე ტელევიზიის კამერებთან. აი რაც მოუყევი, როდესაც ეკლესიაში ასეთი ამბები ხდება და ეს სრული სიმართლეა, ვიცი რომ ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ მოიტყუაო. არა, ეს სრული სიმართლეა, შეიძლება მე ცოტა ირონიით და იუმორით ვცდილობ ამას მივუდგე, მაგრამ ბევრი ადამიანისთვის ეს სრული ტრაგედია ესეთი ამბავი და ცხოვრების დამანგრეველი განუკურნებელი ტრავმა. როდესაც ასეთი ამბები ხდება, ამ დროს სასულიერო პირები სხვების სიწმინდის დაცვით არიან დაკავებული, რასაც ბოლო დღეებში ვხედავ. თუნდაც ნეონაცისტებთან ერთად ლოცვებს კითხულობენ კინოთეატრების წინ იმისთვის, რომ ფილმის ჩვენება საერთოდ ვერ შედგეს. ან ფილმის ნახვის შემდეგ ქართველი კაცები თურმე გეებად არიქცნენ. უფრო რადიკალი მღვდლები ტაბურეტებით დასდევენ ხოლმე ადამიანებს მათი სულების გადასარჩენად. მაპატიეთ, მამაოებო და მეუფეებო, მაგრამ სხვის საცულებში ყურებას არ გირჩევნიათ თქვენი კაბების ქვეშ შეიხედოთ რა ხდება. ყოველდღე რომ ახალ ისტორიებს ვიგებთ სასულიერო პირების ჰომოსექსუალური პრაქტიკის შესახებ. თქვენივე ეკლესიის და მრევლის წარმომადგენლები მთლად ეკლესიით მამად მთავარს აცხადებენ მამად მავლად.
და თქვენ კიდევ ამ დროს ეკრანზე დასდევთ მსახიობებს, რომ ერი არ გაირყვნას. მიხედეთ თქვენს საქმეებს, თქვენთვის გამოყოფილ ტერიტორიაზე, რომელიც ცოტა ნამდვილად არ გაქვთ. იქადაგეთ რაც გინდათ და როგორც გინდათ ეკლესიებში. თქვენ ხომ ტაძრებში არავინ გივარდებათ და არც ეკლესიამდე მისასვლელ გზას არავინ გიღობავთ. ამიტომ თქვენს მეგობარ ნაცისტებთან და ფაშისტებთან ერთად ჩაუხერხავთ ადამიანებს კინოთეატრებისკენ, რომელიმე მოედნისკენ თუ სხვა ადგილისკენ მიმავალ გზას. თქვენ ამის უფლება უბრალოდ არ გაქვთ. თორემ ლაპარაკს და ლოცვას არავინ გიგრძალავთ. ისევე როგორც თქვენ ვერ აგვიგრძალავთ იმის თქმას, რასაც ვფიქრობთ. თუმცა ბოლო დროს საკუთარ თავზე სალაპარაკოც და სალოცავიც ბევრად უფრო მეტი გაქვთ ვიდრე სხვებზე. ასე რომ გირჩევთ საკუთარ თავს დაეხმაროთ. მე ვარ გიორგი გაბუნია. ეს არის პოსტფაქტუმი მთავარ არხზე, აქ მთავარი ხართ თქვენ. ვინ არის ეპისკოპოსი, რომლის სიყვარულიც ბიჭების მიმართ იმდენად ცნობილი იყო, რომ მას ანუ ეპისკოპოსს წარმოიდგინეთ, დეი და კოლიას ეძახდნენ. ილია მეორემ ამის შესახებ იცოდა, მაგრამ ის მაინც დააწინაურა. სინოდის წევრები, რომლებიც სხვა ეპისკოპოსებმა პირდაპირ ამხილეს მამათმავლობაში, რამდენიმე წუთში თქვენ გაიგებთ მათ სახელებს და ნახავთ მათ სახეებს. ილია მეორემ მათ შესახებაც იცოდა. უფრო მეტიც, მამხილებელი ეპისკოპოსები სწორედ პატრიარქს ადანაშაულებდნენ იმაში, რომ მან ირგვლივ ჰომოსექსუალები შემოიკრიბა, რაც ეკლესიისთვის მიუღებელია. ვინ არის პედოფილიაში დადანაშაულებული დიაკონი, რომელსაც საკურთხეველში შეყავდა ბავშვები გარყვნილი ქმედებებისთვის, რომელიც ეპისკოპოსის მხილებით განაყენეს, მაგრამ საბოლოოდ ილია მეორემ ის აღადგინა და პირიქით მამხილებელი ეპისკოპოსი გააძევა ეკლესიიდან. ვინ არიან მამათმავლობაში დადანაშაულებული და დაპატიმრებული ეპისკოპოსები, რომლებსაც პატრიარქმა სიკვდილის შემდეგ აღუდგინა მიტროპოლიტობა. ერთ-ერთი მათგანი სხვადასხვა დღეს მამა გაბრიელის გვერდით დიდი პატივით არის დაკრძალული. ფაქტები, რომლებზეც ახლა მე ვსაუბრობ, არ არის ჩემი მოგონილი და არც საიდუმლო. ასეთ რეალობას აღწერენ თავად საქართველოს ეკლესიის ეპისკოპოსები. მათ ნაცვლად მე ვერც ვერაფერს დავამტკიცებ და ვერც ვერაფერს უარყოფ. ფაქტია, რომ ასეთ ბრალდებებზე მოსაუბრე სასულიერო პირი ერთი ან ორი არ არის. ისინი ბევრნი არიან. და მეუფე პეტრე არ არის პირველი, ვინც ასეთი ნაბიჯი გადადგა. უბრალოდ ადრე არ არსებობდა ინტერნეტი და ასეთი მასშტაბის მედია. ეკლესიის თემაც იმდენად ტაბუდადებული იყო, რომ საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციაც კი ძალიან ვიწრო წრისთვის იყო ხელმისაწვდომი. დღეს რეალობა შეცვლილია. დღეს თქვენ გაიგებთ იმას, რაც აქამდეც უნდა გცოდნოდათ, მაგრამ არ იცოდით. ვარ მეუფე პეტრე, არა მაქვს ეპარქია, ანუ ტიტული არა მაქვს. არა მაქვს საღვთო ლიტურგიისა და სხვა მსახურებების და საიდუმლოების აღსრულების უფლება, აღსარების მათ შორის და ასე შემდეგ. ღვთელთმსახურების და ეპარქიის გარეშე დარჩენილი მეუფე არ არის პირველი, ვინც გაბედა და საქართველოს ეკლესიაში არსებული აგენტურული ქსელები, ჰომოსექსუალები და კორუფცია ამხილა. მეუფე პეტრემ არქივების ძიება დაიწყო. საქართველოს პარლამენტის, საპატრიარქოს და უშიშროების არქივები უამრავ საიდუმლო მასალასთან ერთად ინახავენ დოკუმენტებს, რომლებიც საქართველოს ეკლესიის ადმინისტრაციის და მაღალი იერარქიული პირების დაფარულ საიდუმლოებებზე გვიყვება. მიტროპოლიტ შიო ავალიშვილის წერილი პატრიარქს. ეს არის მამხილებელი წერილი, რომელიც მიტროპოლიტმა შიო ავალიშვილმა და 4 მღვდელმთავარმა პატრიარქს 1980-იან წლებში მიწერეს, სადაც კათოლიკოსი ილია მეორე საპატრიარქოში მოღვაწე ჰომოსექსუალთა ლობიზმში დაადანაშაულეს. თქვენო უწმინდესობა, მამათმავლები მომრავლდნენ ჩვენს ეკლესიაში და არა თუ მარტო მომრავლდნენ, მათ დაიმსახურეს გაბატონებული მდგომარეობა და თქვენი აშკარა მფარველობის ქვეშ ეწეოდნენ თავიანთ სოდომურ ცოდვას. მიტროპოლიტი ნიკოლოზ მახარაძე მამათმავლობისთვის ცხუმ აფხაზეთის ეპარქიიდან გამოაძევეს. თქვენ კი ქუთაისის ეპარქიაში გადმოიყვანეთ იგი. თქვენი მეფობის ქვეშ მყოფმა ნიკოლოზ მახარაძემ სოხუმიდან ქუთაისში ჩამოიყვანა თავისი შეყვარებული მამაკაცები და შეუდგა თავისი მოვალეობის შესრულებას. მის ურიცხ უტიფრობას და თავხედობას შედეგად მოჰყვა ის, რომ ხალხმა საჩივრების წერა დაიწყო.
არ გასულა დიდი დრო და მიტროპოლიტი ნიკოლოზ მახარაძე მეორე პანაღეით დააჯილდოვეთ და ასე შეეცადეთ თქვენი ნებითა და უფლება მოსილებით დაგეთრგუნათ ხალხის ნება. ავწონ დავწონეთ შექმნილი ვითარება 5-მა მღვდელთ მთავარმა. დავწერეთ თხოვნა თქვენ სახელზე და მოგართვით 1982 წლის 10 დეკემბერს. ჩვენ თქვენთვის არ გვიკადრებია რაიმე ულტიმატუმის წამოყენება. არამედ გთხოვეთ მოცემული საკითხის განხილვა საქართველოს საეკლესიო დებულების მე-19 მუხლის თანახმად. მაღალი იერარქების მიერ მამათმავლობის ცოდვაში მხილებული მიტროპოლიტი, რომელსაც ერში ხუმრობით დეიდა კოლასაც ეძახდნენ, არც სინოდს და არც პატრიარქს არ დაუსჯია. არქივში მოძიებული ცნობების თანახმად წერილში ქუთათელ გაენათელ ნიკოლოზის გარდა საუბარია ჭყონდიდელ მთავარ ეპისკოპოს იოანე ანანიაშვილსა და დღეს მოქმედ კიდევ ერთ მიტროპოლიტზე, რომლის დასახელებასაც ჩვენ შეგნებულად თავს ვარიდებთ. მიტროპოლიტები მხოლოდ მას შემდეგ განკვეთეს, რაც შიო ავალიშვილმა, ამბროსი ქათამაძემ და ქრისტოფორე წამალაიძემ თხოვნით მიმართეს საბჭოთა საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარეს. იმ პერიოდში ჰომოსექსუალობა დასჯადი იყო. მტკიცებულებად მრევლისგან შემოსული საჩივრები წარადგინეს. მოგმართავთ იმიტომ, რომ სამწუხარო ამბები ხდება. საქართველოს ეკლესია განსასწელშია. ბოროტება და სიბილწე გადაეფარა ჩვენს წმინდა ტაძრებს. მორწმუნე ხალხის გრძნობებს იპყრობს სინანული და აღშფოთება. დიდი ხანია ეკლესიაში შემოიტანეს ბილწისენი, სამარცხვინო და სავალალო. მამათმავლობის შავი სატანა დააბიჯებს ეპარქიებში. გამკვეთილ სასულიერო პირებს პატრიარქ ილია მეორეს გადაწყვეტილებით სიკვდილის შემდეგ კვლავ მიტროპოლიტის ხარისხი დაუბრუნეს. ერთ-ერთი მათგანი სამთავროს მონასტრის ეზოში დაკრძალეს, მეორე კი წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში. ყველა მოელოდა, რომ თქვენ როგორც გონიერი ადამიანი და სულ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გამოასწორებდით უმთავრეს მაინც და შეცვლიდით გეზსა და მეთოდს, მაგრამ მოვტყუვდით ყველა. არ გაამართლეთ მოლოდინი, არ მოაგვარეთ საბოლოო წერილში დასმული საკითხები. ანუ ეს საბოლოო წერილი იყო მამათმავლებზე. ანუ სადაც უნდა მოგვარებულიყო ეს საკითხები რა. მაშინ სინოდი მხოლოდ 12 წევრისგან შედგებოდა, მაგრამ სიმართლემ მაინც ვერ იზეიმა, ამბობს მღვდელმონაზონი ანდრიას არია, რომელსაც მეუფე პეტრემ 1977 წლიდან დღემდე სასულიერო პირთა განკვეთის მიზეზთა გამოძიება დაავალა. ამას ხატყობს ზვიად გამსახურდიას წერილიც, რომელიც ჩვენთვისაც აღმოჩენა არის. და ერთ-ერთ 1993 წელს გამოცემულ საქართველოს სამრეკლოში ის ღიად წერს იმ დარღვევებზე, იმ პრობლემებზე, რაც იმ პერიოდის კაკებემ, ასე ვთქვათ, იმუშავა, ეკლესიის ხელით გააკეთა და მის წინააღმდეგად პუტჩი მოაწყო სასულიერო პირების, კაკებეშნიკის სასულიერო პირების დახმარებით. პეტრეცაავას განყენება ახლა ზუსტად იმ სცენარით და მეთოდებით ხდება, როგორც ეს 1986 წელს მოხდა, როცა ამ წერილების ავტორს, ბათუმ შემოქმედის ეპარქიის მიტროპოლიტ შიო ავალიშვილს ანტიეკლესიური ქმედებებისთვის ეპარქია ჩამოერთვა და მსახურება აეკრძალა. შიო ავალიშვილი წერს, რომ ეკლესიაში არიან მამათმავლობის ცოდით შეპყრობილი ადამიანები და ის ასახელებს ამ ადამიანებს. და ასევე ეკლესიაში არსებული პროცესები და მიმდინარე პროცესები არის შეუსაბამო საეკლესიო სწავლებებთან და ამაზე ითხოვს ის პატრიარქ ილიასაგან რეაგირებას და ის ასევე საყვედურს უცხადებს პატრიარქს იმის გამო, რომ მან არაერთ გზის წინათაც მიმართა პატრიარქს ამგვარი თხოვნით, მაგრამ ეს არ იქნა შესმენილი. არავითარი რეაქცია მას არ მოყოლია. შიო ავალიშვილი საბოლოოდ ჩვენ ვიცით, რომ დაისაჯა. შიო ავალიშვილის ბედი მეუფე პეტრემ კარგად იცის, მაგრამ ამბობს, რომ ამ ხვედრის გაზიარების არ ეშინია. ისინი ისე წავიდნენ ამ ქვეყნიდან. ვერასოდეს ვერ იხილა მათმა სიმართლემ ზიში. ნუ აი ამ საკითხს უდგები აი გენიოსი ჩვენი ქართული პოეტის ნიკოლოზ ბარათაშვილის მერანის ლოგიკით. დაგზაუალი ჩემგან თელილი მერანო ჩემო მაინც დარჩება, რომ ჩემ შემდგომად მოძმესა ჩემსა სიძველი გზისა გაუადვილდეს. ჩვენ მოვადრო დარწმუნებული ვარ მიტროპოლიტი შიო ავალიშვილი, რომელიც ასევე 83 წელს 80-იან წლების დასაწყისიდან ამხელდა და ბოლოს ძალიან ასევე მიიღეს მის მიმართ რადიკალური ზომები და მადლობა ღმერთს, ახლა ქვეყნდება მისი წერილები და შეგიძლიათ მოიძიოთ სოციალურ ქსელებშიც, ძალიან თვალნათლივ ჩანს თუ რასთან მქონდა საქმე, რომელიც ესე იგი გარდაცვალების შემდეგ აიყვანეს ხარისხში დაუბრუნოს და ძალიან ბევრი ესეც უკანონობაა. გარდაცვალების შემდეგ რო ადამიანს ხარისხს უბრუნებ და რაღაც რეაბილიტაციას სინდისთან ან უფალთან რაღაცა იხდენ. ეს რა თქმა უნდა ასევე ფარისევლობაა. და მე ერთ-ერთ მღვდელმთავარს ადრე უთხარი, რომ პირობას
ვითხოვეთ თქვენგან, რომ აი გარდაცვალების შემდეგ ხარისხი აღარ დამიბრუნოთ. სანამ ცოცხალი ვარ, ვერანაირი ძალა, არ ვიცი, ვერანაირი ძალა ვერ დამახევინებს უკან, რომ ვამხილო, ესე იგი მდგომარეობა, რომ ეკლესიაში გარდაუვალი გაჯანსაღების პროცესში დავარწმუნო სრულიად საქართველო. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ლიკვიდაცია იყო რამე მუქარა? არა, მე არ ვიცი, მე ვამბობ, რომ ერთადერთი ეს შეიძლება იყოს. მუქარები ხა ბევრი იყო, რა თქმა უნდა. კიდევ ერთი განკვეთილი მიტროპოლიტი ქრისტოფორი წამალაიძე მამხილებელი წერილების ხელმომწერთა შორისაა. ამ კვირაში გარდაცვლილი შვილის დაკრძალვის გამო მან ჩვენთან მძიმე თემებზე საუბარი ვერ მოახერხა. ეკლესიისა და სინოდის წევრები არ ისვენებენ უკვე წლებია. ჩვენ გვემუქრება მხოლოდ ეკლესია და სინოდი. ამბობს ყოფილი ქორეპისკოპოსი, რომელმაც მაღალი თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც პედოფილიის დანაშაულში მხილებული ეკლესიიდან გაგდებული დეკანოზი უშიშროების და პატრიარქის დავალებით ტაძარში დააბრუნეს. მე ვიყავი ეპარქიის ხელმძღვანელი. აი ისინი ახალგაზრდები არიან, რომ მოიძიეთ ის ახალგაზრდები და ისინი გეტყვიან. თქვენ რა გესმოდათ მაშინ, რას ამბობდნენ ამ მეუფესთან დაკავშირებით? მე ნუ მელაპარაკებით. მოიძიეთ მეთქი ვინც ეს დაწერა. ამ ისტორიის გარდა პატრიარქთან ურთიერთობა პოლიტიკურ ნიადაგზეც დაეძება. მარგვეთის ეპარქიის ყოფილი მიტროპოლიტი ზვიად გამსახურდიას მომხრე იყო. სინოდის ყოფილი წევრის შვილი, საბერძნეთის ეკლესიის ეპისკოპოსი იასონ წამალაიძე გასულ კვირას სახლში საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც საფრანგეთიდან ჩამოსულმა ემიგრაციაში მოღვაწე მღვდელმა დავით ცხილაძემ კიდევ ერთი მაღალი იერარქი სკანდალურად ამხილა. წილკნელი მეუფე ზოსიმე სოდომურ ცოდვაში დაადანაშაულა და მისი მამხილებელი ფაქტები, წერილები და მოწმეები დაასახელა. მეუფე ზოსიმე ბრალდებას უარყოფს, თუმცა 1988 წელს სასულიერო სემინარიაში მომხდარი სკანდალის გამო მან რექტორის თანამდებობა დატოვა. მიტროპოლიტის ხარისხში კი პატრიარქმა დააწინაურა და ახლაც სინოდის წევრი. ჰომოსექსუალობა საჯარო სამართალში ეს არაფერი არ არის. არ არის ცოდვა, ხო? მაგრამ საეკლესიო სამართლის მიხედვით ეს არის ცოდვა, ეს არის დანაშაული, რომელიც ისჯება. სოციალურ კანონების მიხედვით არის 20 წლიანი უზიარებლობა, 30 წლიანი უბრალოდ გადის მრუშობის ცოდვაში, მაგრამ მიჩნეულია, რა თქმა უნდა, როგორც ცოდვა, როგორც დანაშაული, აქედან გამომდინარე ის კაცრად ისჯება საეკლესიო კანონების მიხედვით. რამდენადაც უფრო მეტად დავმალავთ ამ პრობლემებს, ხო უფრო მეტად ცუჩოდეგებს მივიღებთ. რატომ არის დღეს რომ აი ეს ყველაფერი ესე გასკდა და გარეთ გამოვიდა? იმიტომ რომ 10 წლების მანძილზე იმალებოდა თუ კი ვინმე რამე სამხელდა შეეწინააღმდეგებოდა მას აუცილებლად ჟიდენ და ეკლესიიდან უშვებდნენ და ეს მეთოდი იყო ზუსტად რომ მიგვიძღოდა აი ამ გზამდე და კიდევ ხვალდაზე რა მოხდება არ ვიცის. საპატრიარქოს კარის ბინძური თამაშები 80-იან წლებში ამით არ დასრულებულა. არქივში ინახება გავლენიანი მიტროპოლიტის გაიოს კერატიშვილის საქმე, მღვდელმთავრის, რომელიც საპატრიარქო ტახტზე ილია მეორის კონკურენტი იყო. პატრიარქის აღსაყდრების შემდეგ კერატიშვილი ხატების გაქურდვის და ვერცხლის მოყვარეობისთვის დაიჭირეს და 15 წლით ციხეში ჩასვეს. განკვეთილი მიტროპოლიტი ციხიდან გამოსვლის შემდეგ იმეც მაინც არ კარგავდა, რომ თავის სიმართლეს სტრასბურგში დაამტკიცებდა. 2016 წელს ის 72 წლის ასაკში გარდაიცვალა. გაიოს კერატიშვილი საკმაოდ ბუნდოვან გარემოებებში იქნა ასე ვთქვათ, ჯერ ეჭვმიტანილი და შემდეგ სასამართლო წესით მას ედავებოდნენ არა უშუალოდ იმ მძიმე ცოდვას, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, არამედ ედავებოდნენ ღვთისმშობლის ხატის გაქურდვას, თუმცა მე რამდენადაც მქონდა ურთიერთობა რაც გარდაცვლილი მიტროპოლიტ კერატიშვილთან, ის ასე ვთქვათ ძალიან დაჟინებით ითხოვდა ამ საკითხების კვლავ სასამართლო წესით განხილვას და მას მიაჩნდა, რომ სასამართლომ მასთან მიმართებაში გამოიტანა უსამართლო მსჯავრი და ის იქნა 11 წლით სრულიად უსამართლოდ დაპატიმრებული. საქართველოს ეკლესიაში სამწუხაროდ არ არის სასამართლო. იმიტომ რომ არ აწყობთ ეს სასამართლო. სასამართლო არის ან უწმინდესი, ან შორენა თეთროშვილი. თუ კი რაიმე კონფლიქტია ეპისკოპოსებს ან სასულიერო პირებს შორის, ყველაფერს ამას აგვარებს აი საპატრიარქოს ძალიან მცირე ჯგუფი. აქტიურ როლს ამაში თამაშობს შორენა თეთროშვილი. ეკლესია უნდა იყოს ყველაზე გამჭვირვალე სისტემა, ყველაზე ჩაკეტილი ამ დროს. და პირიქით უნდა იყოს, მაგალითი უნდა იყოს ღიაობის და გამჭვირვალეობის. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, მაგალითი უნდა იყოს ყველა ესე იგი ხელისუფლებისათვის. და აი ამიტომ უფრო მეტი სრული მიშტება ბოლომდე შევეწირო ამ ბრძოლას.
პეტრე განაყენეს, მაგრამ ჯერ ისევ სინოდშია არასრულწლოვანთან სექსუალური ძალადობის მცდელობაში დადანაშაულებული მიტროპოლიტი სერაფიმე ჯოჯუა, რომელმაც 2016 წელს 21 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლია ბრალდების გამო დატოვა. ბორჯომიდან გადასახლდა არასრულწლოვანი გოგონას ოჯახიც, რომელიც საპატრიარქოს გამოძიებას დღემდე უშედეგოდ ელის. როგორც პავლე მოციქული გვასწავლის, თუ კი მარტო ამ ცოდვაში არა, თუ კი რაიმე ცოდვაში შენს მოყვას შეამჩნევი, მიდი და პირში უთხარი მასეს, თუ მან ეს არ გაიგონა, მაშინ 2 და 3 ადამიანთან ამხილე. თუ 2 და 3 ადამიანთანაც არ მოხდა მის მიერ შეწყნარება ამისი, მაშინ კრებულის წინაშე ამხილე ისო. თქვენ უწმინდესობა, როცა პრობლემას არ ვაგვარებთ ჩვენ, არის ის ერულად თქვი ამას სისტემური დანაშაული, არ მინდა რომ ეკლესია სისტემურ დანაშაულში იმყოფებოდეს თქო, ამას ვერ შევეგუებით თქო. აი ეს იყო, აი ესე დაიწყო რაღაც ბრძოლა, დარდი, ღამეების თევა ფაქტიურად, უძილო ღამეები, აი ამ ტკივილით. რომ არ მინდოდა დამეჯერებინა თუ რასთან გვაქვს საქმე. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კვანძი საბოლოოდ მე აი ამ ბოლო წელს ფაქტიურად, აი ეხლა ამ ბოლო მოვლენების დროს შეიკრა რაღაცა კვანძი. კვანძის შეკვრის შემდეგ მხილების დრო დაიწყო, ამბობს პეტრე ცაავა. პავლე მოციქულის მიერ დაწერილი მხილების საფეხურები, როგორც თავად ამბობს, სათავედან დაიწყო და საპატრიარქოში არსებულ პრობლემებზე პირველად პატრიარქს ესაუბრა. ასე დაიწყო მისი მძიმე მეუფების წლებიც. რომ მოგეთმინეთ სხვა მღვდელმთავრები? არ მიმაჩნია სწორად, არ არის ეს არ მიმაჩნია სწორად. იქნებოდა კონფორმიზმი და რა მე თავაზობდი მღვდელმთავრებს იციან ძალიან ბევრთან, სადაც ქონდა საუბარი, რომ მოდი ჩვენ სანამ სინოდის ხომ შეიკრიბება დაუშვათ და მეტნაკლებად ყველა გზნობდა რომ ამ თემაზე, იმიტომ რომ მე უკვე იმდენად ღიად საუბრობდი პირად საუბრებში, ის რომ ამ ძეგლის წერით მივედი, ამ უბეშტილი წავიღე, რა თქმა უნდა მე აღჭურვილი ვიყავი და უკვე მზად ვიყავი ამისათვის, რკინის კალამნებით. თქვათ მოესმის და თქვათ გაეტანეთ სინოდზე ეს საკითხი. რა უნდა მომხდარიყო მე? უნდა ჩამოყალიბებულიყავით. აი ეს პრობლემა გვაქვს. და უნდა არსებობს და უნდა არ ვამბობ ამას, მე კატეგორიული არ ყოფილვარ არასოდეს. ამაზეც უნდა შევთანხმებულიყავი. მე ვიქნებოდი ყველაზე ბოლო, ვინც თავის სიტყვას იტყოდა. განყენებულია, მაგრამ გაჩერება არ სურს. სული საცხოვნებლად სიმართლისთვის ბრძოლად მიიჩნევს იმ გზას, რომელიც 59 წლის ასაკში აირჩია. იცის, რომ ეს გზა შესაძლოა გოლგოთის იყოს. ისიც იცის, რომ ახლა სხვა დროა და შიო ავალიშვილი ვით ვერ გააჩუმებენ. არ დავიკარგები. აი აქაც შემიძლია, აქ წამოვიდოდი, მაგრამ აქ ადგილობრივი ეპარქიაა და პრობლემებს აღარ შევქმნი, ვიცი რომ ეს რაღაც უხერხული იქნება, ესე ვთქვათ, მოსაყრად დასახელებული ადამიანის ეპარქიაა, სენაკისა და ჩხოროწყუსი და აი ამიტომ მოვერიდები, თორე ნამდვილად უკეთეს ადგილას ვერ წავიდოდი, ესე იგი დედასთან და ისედაც უკვე 82 წლის ქვრივია და ჩემი აღთქმა შესრულდება ვიდრე სიკვდილამდე, რაც ჩემი ბერული აღთქმა არის. როგორც თავად ამბობს, სამოქმედო გეგმაც აქვს და პატრიარქის შემოდგომის ახალ ისტორიას იწყებს. უფრო მეც მეუფე პეტრესგან მოისმენთ დღეს მთავარ აქცენტებში ნიკა გვარამიასთან ერთად. ახლა ნიკა გვარამია ჩაგვერთვება თავისი სტუდიიდან და გვეტყვის რის შესახებ იქნება გადაცემა. ნიკა, საღამო მშვიდობისა, მე როგორც ვიცი, ერთადერთი სტუმარი იქნება დღეს გადაცემაში და ეს იქნება მხოლოდ მეუფე პეტრე. ერთადერთი სტუმარი იქნება გადაცემაში, მხოლოდ მეუფე პეტრე, თუ რა თქმა უნდა, შენი უცნაური შესავლის შემდეგ სხვა სტუმრები არ მოვიდნენ დიდი რაოდენობით. თუმცა პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ გადაცემა არ იქნება ამ სატელევიზიო სივრციდან, იგი სხვაგან იქნება, სწორედ რომ კონსპირაციული მოსაზრებების გამო ჩვენ არ ვენდობით უსაფრთხოების დაცვაში ხელისუფლებას, რომელიც ყოველთვის ამჟღავნებს შავრაზმელების მიმართ სიმპათიას, ვინც არ უნდა დაიჭირონ და დააკავონ დროებით და ჯარიმა მიუსაჯონ, ეს აბსოლუტურად არ გვაძლევს ჩვენ უსაფრთხოების გარანტიას, ამიტომ დავიცავთ ტელევიზიასაც, საკუთარ ჟურნალისტებსაც და რესპონდენტსაც და იქნება ინტერვიუ არა ამ სივრციდან. ძალიან მძიმე ინტერვიუ იქნება, ჩემი აზრით, მე 2 დღეა ვემზადები ამ ინტერვიუსთვის, ამდენი ხანი არც არ დამჭიროებია, ბევრი ინფორმაციის მოძიება დამჭირდა, კითხვები იქნება მწვავე, რთული და საინტერესო. მაგრამ გონია რომ მხოლოდ ასე შეიძლება აი ამ კვანძიდან გამოსვლა. გორდიას კვანძი უნდა გადაიჭრას. მისი ესე ვთქვათ, ჩახლართული კვანძის გახსნა ყოველთვის შესაძლებელი არ არის. მე შევეცდები რომ ეს კვანძი გადავჭრა მეუფე პეტრესთან ერთად. გვიყურეთ და ახლობთ 1 საათში ეთერში ვართ. პირისპირ ინტერვიუ მეუფე პეტრესთან მთავარ აქცენტებში პოსტფაქტუმის დასრულებისთანავე დროებით გემშვიდობები. ნიკა, მადლობა.
აი ამ ფონზე, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, სასულიერო პირების ნაწილი იცლის იმისთვის, რომ რადიკალურ დაჯგუფებებთან ერთად გეი თემატიკის ფილმის პრემიერა გააპროტესტოს და ჩვენება ჩააგდოს იმ არგუმენტით, რომ ფილმი საზოგადოების გარყვნას უწყობს თურმე ხელს. და ამას გვეუბნებიან ქვეყნის მთავარი გეი სკანდალის შეიძლება ითქვას მთავარი მოქმედი გმირები, სასულიერო პირები. დღეს საქართველოს კინოთეატრებში ლევან აკინის ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ ბოლო საპრემიერო ჩვენება იმართება, როგორ მიმდინარეობს ჩვენება და რა ხდება პარალელურად ქუჩებში. ამას რუსუდან გიორგაძე გვეტყვის, რომელიც ახლა იმყოფება ამირანის კინოთეატრში, როგორც მე ვხვდები, ეს არის ის ადგილი, სადაც 2 დღის განმავლობაში პროტესტი ფიზიკურ დაპირისპირებამდე მიდიოდა და დაპატიმრებებამდეც. პირველ დღეს საღამოშვიდობისა რუსუდან რა ხდება დღეს ამირანის კინოთეატრში? საღამოშვიდობისა გიორგი, ახლა ხედავთ რომ სტუმრები ნელ-ნელა მოდიან, უკვე ბოლო სეანსი იქნება ძალიან მალე და მე მინდა ვთქვა რომ სხვა რეალობაში რომ გვეცხოვრა, ალბათ აქ ახლა იქნებოდა წითელი ხალიჩა გაშლილი და რამდენიმე დღის წინ აქ ფილმის მთავარი როლის შემსრულებლები, რეჟისორი და საერთოდ მთელი შემოქმედებითი გუნდი კამერებისა და ფოტოობიექტივების წინ იმპოზიორებდა და უპასუხებდა ჟურნალისტების შეკითხვას თუ რას ნიშნავს მათი ბოლოდროინდელი საერთაშორისო წარმატება მათთვის და ზოგადად ქართული კინოსთვის, თუმცა სურათი საერთოდ განსხვავებულია. მე ვიტყოდი რომ სიურეალისტურიც კი, აი ხედავთ რომ პოლიციის თანამშრომლები დგანან, ისინი დეტალურად ამოწმებენ დეტექტორების საშუალებით თითოეულ ადამიანს, ჩხრეკენ და ამ ყველაფერს ისევ მათივე უსაფრთხოებისთვის აკეთებენ, იმიტომ რომ რაიმე პროვოკაციებისგან დაიცვან თავი. ხოლო გზის მეორე მხარეს მობილიზებულები არიან ძალადობრივი ჯგუფები, რომლებიც უკვე მესამე დღეა წარუმატებლად ცდილობენ ჩაშალონ ფილმის ჩვენება, რომელიც ძალიან წარმატებით და ანშლაგით მიმდინარეობს საქართველოს კინოთეატრებში. რუსუდან რა ხდება გარეთ? გარეთ რა ხდება ამ დროს? მე ვხედავ აი ხა ჩანს შენს უკან რომ მანქანები თავისუფლად მოძრაობს ქუჩაში. კი, გარეთ ახლა უკვე ნაკლები ხალხი არის, ძალადობრივი ჯგუფების წარმომადგენლები, თუმცა ისინი მაინც დგანან ტრანსპარანტებით და ცდილობენ რაიმენაირად გადააფიქრებინონ აქ მოსულ კინომანებს ფილმის ნახვა, მაგრამ მათ ეს ძალიან წარუმატებლად გამოსდის კიდევ ერთხელ ვამბობ, უკვე 3 დღეა ისინი ცდილობენ რომ ჩაშალონ ფილმის ჩვენება. პარასკევს იყო განსაკუთრებული დაძაბულობა, ჩვენ მაყურებელსაც ძალიან კარგად ეცოდინება, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში და უწყვეტ რეჟიმში ვაჩვენებთ თუ რა ხდებოდა სხვადასხვა ადგილზე, მთელი მასშტაბით, თბილისის მთელ კინოთეატრებთან განლაგდნენ ეს ადამიანები და ჰქონდათ სხვადასხვა გეგმა, რომ არ შემდგარიყო და ჩვენ ვიცეკვეთ პრემიერა, მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის კომიკური იყო, როდესაც ისინი ცდილობდნენ რომ შევიჭრებით დარბაზში და დენის წყაროდან გავთიშავთ ფილმს და ასე აღვდგებით წინ ამ გეი პროპაგანდას, ეს მათი სიტყვებია. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ გამოვიდა. თბილისის პარალელურად ბათუმშიც იმართებოდა მსგავსი აქციები კინოთეატრ აპოლოსთან და აქვე კინოთეატრების სასახელოდ მინდა ვთქვა, რომ მათ ძალიან წარმატებით და გამბედავად გაუმკლავდნენ წინასწარ დაანონსებულ ამ ძალადობრივი ჯგუფებისგან წინასწარ დაანონსებულ მუქარას, რომ ამ ფილმის ჩვენებას ყველანაირად წინააღმდეგებოდნენ და ამისთვის ფიზიკურ ძალადობასაც არ დაიხევდნენ უკან. ჩვენ რეალურად ნახეთ, რომ აქ გარეთ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მობილიზებული, რომლებიც ცდილობდნენ მთელი ძალით აწვებოდნენ ერთმანეთს, ცდილობდნენ რომ გაერღვიათ პოლიციის კორდონი და შემოსულიყვნენ. კიდევ ერთი ძალიან ესეთი კინემატოგრაფიული, ჩემთვის კინემატოგრაფიული სცენა იყო ისიც, რომ მღვდლები სხვადასხვა კინოთეატრთან აღავლენდნენ პარაკლისს და იმ ადამიანებისთვის ლოცულობდნენ, ვისაც ამ ფილმთან რაიმე კავშირი ჰქონდათ ან ამ ფილმის ნახვას აპირებდნენ. ამ ყველაფრის რა ხდება საერთაშორისო ასპარეზზე? არის ქვეყნები, ხო? პრინციპში ეს საინტერესოა ძალიან, რომ არის ქვეყნები, სადაც ამ ფილმს და მსახიობებს რეჟისორს, რომელმაც შექმნა ეს ფილმი, მართლა წითელი ხალიჩებით ხვდებიან. დიახ. მართლა წითელი ხალიჩით ხვდებიან, ძალიან ბევრი აღიარება მოყვა, კინო ძალიან დიდი გამოცემები, მაგალითად ვერაითი, ჰოლივუდ რეპორტერი ამ ფილმზე წერენ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია, რაც ბოლო დროს ნახეს. ფილმის პრემიერა კანის კინოფესტივალზე შედგა და ძალიან კარგი გამოხმაურებები მოყვა კანის კინოფესტივალზე და აი ამ პოსტერიდან ეს სცენა, მოცეკვავე ბიჭის სცენა დაიბეჭდა კანის კინოფესტივალის ყოველწლიურ გამოცემის ყდაზე და მთავარი როლის შემსრულებელზე, რომელიც არის სრულიად ახალბედა, არაპროფესიონალი
პროფესიონალი მსახიობი ყველა წერს და ლაპარაკობს როგორც მსოფლიო კინოს ამომავალ ვარსკვლავზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ქართული კინოსთვის, იმიტომ რომ ფილმი არის ქართულ ენაზე, ძალიან ქართული რეალობა არის ნაჩვენები და ქართული პერსონაჟებით არის ეს ფილმი დაკომპლექტებული. თუმცა ეს ადამიანები, რომლებიც გარეთ იყვნენ საერთაშორისო მასშტაბით? ადამიანები, რომლებიც გარეთ იყვნენ შეკრებილი, ამბობდნენ, რომ ამან ყველაფერმა კი შეურაცხყო და ზუსტად ეს წინთ, რომ შეურაცხყო ამ ფილმმა თითქოს ქართული ცეკვა და პლუს ამბობენ, რომ აქ არის პორნოგრაფია. შენ ხომ გაქვს ეს ფილმი ნანახი? აქვს რამე მსგავსება ამ ფილმს პორნოგრაფიასთან? მე ფილმი ნანახი მაქვს გამიმართლა და დახურულ ჩვენებაზე ვნახე დაახლოებით ერთი თვის წინ ეს ფილმი და თამამად შემიძლია გითხრათ რომ ამ ფილმში არანაირი პორნოგრაფიული სცენა არ არსებობს. ფილმიდან გამოსული ადამიანების და ჩემი შთაბეჭდილებები ემთხვეოდა ძალიან ერთმანეთს. ყველა ამბობდა რომ შეუძლებელია ამ ფილმიდან გამოხვიდე უარყოფით და ნეგატიურ ხასიათზე. პირიქით, ყველა ძალიან გაღიმებული გამოდის და ძალიან კარგი შთაბეჭდილებები დაუტოვა ამ ფილმმა და ფრაზა სიყვარულია ძალიან კარგად აჩვენა, რას ნიშნავს რეალურად ამ რეჟისორმა. ფილმში გეი წყვილი სიყვარულის თემა უფრო უკანა პლანზე იწევს და პირველ პლანზე გამოდის ის მენტალური ბრძოლა თაობათა შორის, რომელიც ხშირად ინდივიდებს ერჩის და განვითარების საშუალებას არ აძლევს ხოლმე და მთავარი სწორედ ამ ფილმში არის ეს, უფრო ვიდრე რაიმე პორნოგრაფია და კიდევ ერთი. მაგრამ მე მგონი ფილმში ეს ბევრად უფრო მე მგონი ეს დაპირისპირება ფილმში მე მგონი უფრო მსუბუქად იქნება წარმოჩენილი, ვიდრე ხდებოდა ჩვენს ქუჩებში. აქამდეც მივალ, კიდევ მინდა ფილმზე რამდენიმე კარგი სიტყვა თქვა რეჟისორის სანაკებოდ. რეჟისორმა ძალიან მყიფე ხაზი გაიარა, მას შეეძლო ძალიან სტერეოტიპებით და კლიშეებით დატვირთული დრამა შემოეთავაზებინა. ამის მაგივრად მან შექმნა ძალიან მსუბუქი იუმორით შეზავებული, ძალიან რეალური ისტორია, სადაც ძალიან კარგად აჩვენა ქართული სოციუმი. ესეთი თბილისისთვის დამახასიათებელი იტალიური ეზოები, ჭორიკანა მეზობლებით და საერთოდ ის განწყობა, რაც რეალურად თბილისში სუფევს. ეს იყო ძალიან კარგად, კიდევ ერთხელ ვამბობ, იუმორით შეზავებული და ის სოციუმი, რომელიც ინდივიდებს განვითარების საშუალებას არ აძლევს, საერთოდ არ გავს იმ სოციუმს, რაც კინოთეატრის გარეთ ნახეთ. შეიძლება ითქვას, რომ დარბაზში გადიოდა კარგი სასიამოვნო ფილმი და გარეთ ვუყურებდით მძაფრ სიუჟეტიან დრამას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა რუსუდან. მინდა დავამატო ბოდიში, კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ. ჩვენი მთავარის ერთი მაყურებელი კითხულობდა, ოსკარი რა არისო და ამ ადამიანს ვეთქვი, რომ ოსკარი არის ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის მთავარი ჯილდო. შეიძლება რამდენიმე ქართველი კინოკრიტიკოსი არ დამეთანხმოს, მაგრამ მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდო, რომელსაც კინოინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანები იღებენ და ამ ფილმს რეალურად აქვს შანსი, რომ იმ ხუთეულში მოხვდეს, რომელიც შემდგომ უკვე ოსკარისთვის იბრძოლებს. ის შვედეთის სახელით არის წარგზავნილი, რაც იმას ნიშნავს, რომ შვედეთმა ის წელს საუკეთესო ფილმად აღიარა. ამ დროს კი შვედეთს ძალიან ბევრი კარგი რეჟისორი ყავდა, ძალიან კარგი კინოინდუსტრია აქვს და ეს კიდევ ერთი პლუსი არის ამ ფილმისთვის, ლევანაკინის შემოქმედებისთვის და აქვე ვიტყვი, რომ სანამ ამერიკულ ოსკარამდე მივალთ, ფილმი ეგრეთ წოდებული ევროპული ოსკარის პრეტენდენტია და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ლევან გელბახიანი, რომელიც არის ახალბედა, სრულიად არაპროფესიონალი მსახიობი, ისეთი მსახიობების გვერდით არის ევროპული ოსკარისთვის ნომინაციაში, როგორც არის მაგალითად პედრო ალმოდოვარის ფილმიდან ანტონიო ბანდერასი. და ამ ყველაფრის ფონზე, აი ამ მიღწევების ფონზე, გიორგი, მე მინდა შენ კითხო. ბოლო დროს რამდენი პრობლემა გახსენდება, რაზეც შეიძლებოდა ქართული სოციუმი ესე გაერთიანებულიყო და ასეთი ძალადობრივი გზით რა თქმა უნდა არ გულისხმობ, მაგრამ ასე ერთხმად გაეპროტესტებინათ რაიმე თემა. მე ძალიან ბევრი მახსენდება ასე. მე ძალიან ბევრი მახსენდება, მაგრამ რა თქმა უნდა ასეთი მასშტაბით რეაქცია არ ქონია, თუმცა ეს შემთხვევით სამწუხაროდ არ ხდება, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ძალებს ძალიან ახტოვანებული ხარ შენ ამ ფილმით და ვეღარ ეშვები საუბარს. კი ბატონო. მხოლოდ 3 დღის განმავლობაში იყო ფილმი ნაჩვენები თბილისში და უკვე პეტიციის შეგროვება დაიწყო იმისთვის, რომ გაგრძელდეს კინოთეატრებში ფილმი. აღმოჩნდა, რომ მართლა ძალიან ბევრი ადამიანს სურს ამ ფილმის ნახვა. დღეს სამწუხაროდ ინტერნეტში პირატული ვერსია, ფილმის სამუშაო ვერსია გავრცელდა, თუმცა ის უკვე აღებულია უკვე და ამაზე გამოძიებაც არის დაწყებული და თუ პეტიციაზე შეგროვდება საკმარისი ხმა და თუ ფილმის შემქმნელებსაც ექნებათ სურვილი, რომ გააგრძელონ და დარჩეს ფილმი კინოთეატრებში, ეს აუცილებლად მოხდება და ფილმის ჩვენება გაგრძელდება და შესაბამისად რადიკალურ ჯგუფებსაც საქმე არ მოაკლდებათ. დიდი მადლობა რუსუდან გიორგვაძე გვერდებოდა ამირანის კინოთეატრ ამირანიდან. მე რომ მკითხოთ
ბოლო განსაკუთრებით 2 დღის წინ პირველ დღეს რასაც ვხედავდით, ის ბევრად უფრო პორნოგრაფია იყო ქუჩაში რაც ხდებოდა, ვიდრე ის რაც არის ნაჩვენები ამ ფილმში. როდესაც ამ ხალხზე ვფიქრობ, ვინც იქ იდგა ქუჩაში და აპროტესტებდა და ფილმის ჩვენებას, იცით რას ვფიქრობ? ამ ხალხს შემთხვევით მაინც არ გაუგია ინტერნეტის არსებობის შესახებ. ევროპაშიც უამრავჯერ გაუპროტესტებია ნამდვილად მიუღებელში და არც ის ფილმის კინოთეატრში ჩვენება, მაგალითად 1988 წელს მარტინ სკორსეზეს ფილმის იესოს უკანასკნელი ცდუნების პრემიერის დღეს პარიზში წარმოიდგინეთ, ისეთი საპროტესტო ტალღა დაიწყო ქუჩებში, რომ უკმაყოფილო მორწმუნეებმა კინოში მიმავალ მაყურებელს ჯოხები და ხელკეტები ურტყეს. კინოდარბაზებშიც თავს დაესხნენ, ერთ-ერთ კინოთეატრს საერთოდ ცეცხლი წაუკიდეს, 10-ზე მეტი ადამიანი დამწრობით მოხვდა საბოლოოდ საავადმყოფოში. დაგეგმილი 17 კინოთეატრიდან მხოლოდ ერთმა შეძლო მაშინ ქრისტეს უკანასკნელი ცდუნების პრემიერის გამართვა, მაგრამ ეს იყო 80-იანი წლები, როდესაც კინოთეატრში ფილმის ბლოკირება მართლაც ეფექტური მეთოდი იყო მისი გავრცელების შესაფერხებლად. იმ დროს ინტერნეტი ფაქტობრივად არ არსებობდა, ტელევიზიაც ბევრად უფრო მკაცრი ცენზურით გამოირჩეოდა, ბევრი ფილმი და ვიდეოკლიპი გარკვეულ ქვეყნებში უბრალოდ იგრძალებოდა. მაგრამ ინტერნეტის საუკუნეში, როდესაც პირველ კლასელებსაც კი ხელში სმარტფონები უჭირავთ, როგორ შეიძლება თეორიულადაც კი დაუშვა, რომ კინოში ნაჩვენები ფილმით საზოგადოება რამეს აქამდე უნახავს, ნახავს და გაირყუნება. ოდესმე ინტერნეტში არ შესულხართ, ყველანაირი სახის ფილმი და მართლა პორნოგრაფიაა ხელმისაწვდომი ყველასთვის და ამ ერთი ფილმის პრემიერის დაბლოკვით რა შეიცვლება? როდესაც ნებისმიერს შეუძლია მეორე წამსვე თავის სმარტფონი აიღოს და იქ ისეთები ნახოს, ბევრს რომ არც კი დასიზმრებია. ეს ფილმიც და ჩვენ ვიცეკვეთ, ასევე დაიდება ადრე თუ გვიან ინტერნეტში და მაინც ყველა ნახავს, ასე რომ ტყუილად წვალობთ ჩემო მეგობრებო. მაგრამ საქმე ისაა, რომ ამ რადიკალურ ძალებს სინამდვილეში მხოლოდ ერის სიწმინდის დაცვა არ ამოძრავებს. როდესაც სჭირდება, მათ სათავისოდ იყენებს ხელისუფლება, ხოლო როდესაც ისინი აღარ დაჭირდებიან, მათ ასევე მშვიდად მოისვრის სანაგვეზე. ბოლო წლების განმავლობაში ეს სწორედ ასე ხდება. ეს ფილმი თუ გავიდა, მე ცოცხალი სახში არ წავალ. გავიდა უკვე, გადის და რა არ სად გადის? კი, გადის უკვე დაწყებულია. გადისო, კიდო, ხარ? ოდა თქვენი ნეტავანდინეთ. ცეკვის რა გითხრათ, მაგრამ სისხლი ისევ დაიღვარა. პოლიციელებსაც მოხვდათ და პოლიტიკოსსაც. ამ დღეს ლევანაკინის ფილმი და ჩვენ ვიცეკვეთ პრემიერასთან დაკავშირებით თბილისში, სხვადასხვა ადგილას და ბათუმში ულტრანაციონალისტები გამოვიდნენ. მათ ფილმის ჩვენების ჩაშლას უნდათ. ჩვენ გავაგზავნეთ მშვიდობიან პროტესტს. მშვიდობიანი პროტესტი. სანამ არ მოიფხრება მამათმავლობის პროპაგანდა ამ ქვეყანაში. 17 მაისის შემდეგ, თუ კი უკანასკნელ 6 წელს გავიხსენებთ, აღმოვაჩენთ, რომ ქართულმა მარშმა და ვასაძემ გამომკიდებელი საქართველოს ისტორიაში შეძლო ის, რაც ვერც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ ვერ გააკეთა. დაერაზმა ადამიანების ზიზღით და სიძულვინით, აივსო მათი ცნობიერება აგრესიით და რაც მთავარია, საკუთარი თანამოქალაქეების წინააღმდეგ ორგანიზებული ძალადობა წამოეწყო. ყველაფერი კი ღმერთის სახელით და ქართველობის დაცვით მართლდებოდა. 50 წელს მიტანებული კაცისთვის ეს უდიდესი ფიზიკური დატვირთვა იყო. ერთი-ორჯერ კი ნაღამ ძვალი მოვიტეხე, უდიდესი სიმძიმე ვიგრძენით ყველა იმ ჭყლეტაში და იმ გაწევ-გამოწევაში. ყველაზე უფრო მძიმე ამ პროცესში ჩემთვის იყო, რა თქმა უნდა, სულიერი განსაცდელი. კაცმოძღვრეობის პრაქტიკა ჩვენში ერთის მხრივ სახელმწიფოს, მეორე მხრივ კი ეკლესიის ხელშეწყობით და ირიბი წახალისებით ხდებოდა. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება წიგნი, თეატრი თუ კინო. ცენზურა ქართველობისა და კაცობის სახელით იქვე ჩნდებოდა. ისინი გმობდნენ ჰარი პოტერსა თუ და ვინჩის კოდს. ჰოლივუდსა თუ საავტორო კინოს. არ აქვს მნიშვნელობა რაზეა ფილმი და რომელ სქესს რომელი უყვარდება. მაგალითად, გიორგი ოვაშვილის ფილმ სიმინდის კუნძულზე გია ვოლსკიმ და ქართული ოცნების დეპუტატებმა რეჟისორი კუთხეში მიაყენეს, ჯერ პედოფილიაში დასდეს ბრალი, შემდეგ კი კინოკრიტიკოსობაც შეითავსეს. ნება ხელვით უყურებთ ამ 12 წლის ბავშვს, პედოფილები ვართ, ვერ გავიგე ქართველები. ქართველი რა შუაში გინდა აფხაზი. არა, იქიდან ხედა რო ხვირის ბლოკი. ვინ შეხედავთ? აფხაზი. კარგი რო იყოს ამბავია. არა, მაგაზე არა, ერთი რამეა რა, მე მაგალითად ძალიან ოფილობა დამჭა მაგით რა. ბავშვის სექსუალობაზე ძალიან დიდი აქცენტი. აქცენტი ახდება. პირველი ხალია. გავი ხაზია. კი, თავიდან პირველი ფილმი და გადმოვიდა ნავი ეგრე ძალიან ბევრია. ხო, ნუ არის რა.
ვაზავას პედოფილია, ვოლსკის კი პანორამა არ მოეწონა მსხვილი კადრით ფეხზე ასვლით. შემდგომ იყო გასპარნოეს ფილმი „სიყვარული“, რომელიც ქართულ კინოპორტალებს ინტერნეტიდან ააღებინეს. ამის მერე ბესელია გოგიჩაიშვილი სერიოზულად მსჯელობდნენ პარლამენტში ცენზურის მიღების კანონპროექტზე. ეს პროცესები კი საბოლოოდ ვისვის და რა თქმა უნდა ქართულ მარშს აძლიერებდა. ძალიან ცუდია, როცა ხელისუფლება პრაქტიკულად თავად არის აი ამ აგრესიული მოფაშისტო ჯგუფების არა მარტო ხელმძღვანელი, არამედ ერთმანეთს შეეზარდნენ ისინი და დიდად აღარ განსხვავდებიან ერთმანეთისგან. 90-იანი წლებიდან ეკლესია საკუთარ წიაღში გეგმაზომიერად ახალისებდა და ითვისებდა ყველა იმ ექსტრემისტულ და მოძალადეობრივ ტენდენციას, რომელიც საქართველოში სწორედ იმ ხანებში გამომზეულდა უფრო მეტიც. ძალმომბრეობის ცალკეულმა ნიშნებმა, ეკლესიის მსახურთა ჩართულობამ და რუსეთის ინტერესებმა ამ ყველაფერს მწყობრი იდეოლოგიური სახე მისცა. ამიტომაც სამღვდელოების მიერ ეგზალტირებული და სხვათა სიძულვილით ცნობიერება მოწამლული ადამიანები, რომლებიც მათ მოძღვარ მამაოებთან ერთად თბილისის ცენტრში ძალადობდნენ, დარწმუნებულნი არიან დღეს, რომ ღვთისნებას ასრულებენ, რომ ჰარი პოტერის ნახვით ჩვენ კუდიანებივით ცოცხით ვიფრენთ, ან ლევანაკინის ფილმის ნახვით ორიენტაციას შევიცვლით. მომაკვდინებელი ცოდვების პროპაგანდისტური გეი ფილმისა, პიდარასტული ფილმისა, რომლითაც უნდა ერის ზნეობაში არხიო. მოგმართავთ ყველას, არ დაუშვათ ქართველთა პატიოსნების შერყევა. აი ამ მომენტში მაგალითად ეკლესიის თემა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მათ უნდა ითქვას, რომ მოახერხეს, რომ ჩაქრა ინტერესი ეკლესიაში მიმდინარე მოვლენებთან, შიგნით ეკლესიის შიგნით მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ინტერესი და მთელი საზოგადოების ინტერესი გადავიდა ახლა აი ამ რაღაცა ერთ ფილმზე, რომელიც ნორმალურ შემთხვევაში საერთოდ არ უნდა იყოს დიდი მსჯელობის საკითხი, შეიძლება ზოგმა თქვას კარგია, ზოგმა თქვას ცუდია, ეს არ არის თემა, რომლის გამოთაც შეიძლება ადამიანების ასე ქუჩაში გამოიყვანონ და ბღაოდნენ და ტიროდნენ იმასთან დაკავშირებით, ქვეყანა დაიქცევა. რას აკეთებს ამ დროს სახელმწიფო? ის მოძალადეებს მიზანს უსახავს და მიმართულებას აძლევს. მართალია ნებისმიერ აქციაზე ჩნდებიან სამართალდამცავები, თუმცა ყოველთვის აძლევენ საშუალებას, რომ უმცირესობები დაზარალდნენ. შემდგომ კი მოძალადეებს არავინ სჯის. შოთა დიღმელაშვილის სირცხვილია აქციებს იხსენებს, როცა 20 ივნისის დაზარალებულებს მიუხედავად მათი მძიმე ფიზიკური მდგომარეობისა, არავინ აძლევდა საშუალებას ეკონტაქტა ადვოკატსა თუ ოჯახის წევრებთან. მათ დღემდე არავინ ცნობს დაზარალებულად. აი ეს სანდრო ბრაგაძე მეუნება, რომ ეხა მარშის ბიჭებს მოვიყვანო და ესე ცოცხალ ჯაჭვს გავაკეთებთო და იმას დავიცავთო რა, იმ 10 დარჩენილ აქტივისტსო, რომ აი ჩვენივე მომხრეებისგან დავით ეგეთ კეთილშობილი მიზნით მოვიდა და მე მოგვიანებით გავიგე, რომ ყველაზე აგრესიულობით ეს მარშელები გამოირჩეოდნენ. ქართულ მარშს და ლევან ვასაძის მომხრეებს კი, რომელიც პოლიციას ფიზიკურად უსწორდებიან და თან მოქალაქეებს ქვით უხეთქავენ თავებს, არავინ სჯის სამაგალითოდ. პირიქით, ლევან ვასაძეს აძლევენ საშუალებას, რომ მან თავად დაამყაროს წესრიგი. ჩვენთან რო იყვნენ მოსულები, მე მაგ ლიდერებს გავესაუბრე ყველას, თითქმის. ვიღაცებს ეთყობოდათ, რომ ესა უბრალოდ ფულისთვის არიან იქ მოსული, იმიტომ რომ ვეუბნებათ ანტისაოკუპაციო აქციაზე მოხვეცათ რა, პროსაოკუპაციო აქციას მართ თუ რა გინდათ. ხონია ვასწე იმით გამოირჩევა ხოლმე, რომ თვითონ მოვა და დაყრის თავის ხალხს იქ, ჩვენთან თაკარამზეზე მოხუცი ხალხი დაყარა ასევე ავტობუსით ჩამოყვანილ, რომელსაც წასასვლელიც არსად ჰქონდათ და მაგიტომაც ვერ მიდიოდნენ მერე ვერსად. და თვითონ წავიდა და დაიძინა პრიმაკოვის ფონდის დირექტორი რო არის ერთი და მეორე დუგინს ეთაყვანება და მეგობრობს მასთან, ახლა ყველაფერი გასაგებია, ხო? ეჭვსაჩენს ისიც, რომ როცა სახელმწიფო აპარატი კრიზისში შედის, ის სწორედ ამ დროს ააქტიურებს ულტრანაციონალისტურ ჯგუფებს. ბასიანის აქცია პარლამენტთან, როცა ახალგაზრდები ორგანიზებულად მოგროვდნენ და პროტესტმაც იმატა, სწორედ მაშინ გაჩნდნენ იქ ქართული მარშის წევრები. ასე იყო 20 ივნისის პროცესების დროსაც, როცა გავრილობის ღამის შემდგომ ანტისაოკუპაციო მოძრაობა რუსულ ოკუპაციას აპროტესტებდა, იქ გაჩნდა ვასაძეც და მარშიც. პირველი, ვინც ამაზე საჯაროდ ალაპარაკდა, მელორ ვაჩნაძე იყო. მან ღიად თქვა, რომ ხელისუფლება სამოქალაქო აქტიურობას მაინწულებდაო და თუ მათ არ დაუჯერებდი, იარაღის ჩადებითაც დამემუქრენო. საქმეზე პროკურატურამ ძიება დაიწყო და იმის მაგივრად დაედგინათ, ვინ ახალისებდა ფინანსურად და რა მითითებით ულტრანაციონალისტურ ძალებს მელორ ვაჩნაძე საფრანგეთში გაიქცა. მოდი ძიება თქვენ გააგრძელეთ. ორი თავი ნამდვილად არ მაქვს საფრანგეთიდან შემოუთვალა მარშები. მე გსვენოდეთ თქვენ ოცნების
მაღალ ჩინოსნებო, დღეს პირადად მე მიდევდით იარაღს, გუშინ მიდევდით დანას მესამე ეპიზოდს, ადრე ჩამიდეთ იარაღი, 20 ჯერ დამიჭირეთ, 15 დასკვნა მაქვს სამედიცინო, სადაც დაზიანებით მიმიყვანეთ დაკავების შემდეგ. პირველ რიგში მინდა საზოგადოებას ბოდიში მოუხადო, ვინაიდან მე არ შემწევს ძალა ვებრძოლო იმ რეჟიმს, რომელიც სამწუხაროდ წლების მანძილზე გრძელდება, მაგრამ კულმინაციას მიაღწია და კულმინაცია მდგომარეობს შემდეგში, რომ იმის გამო, რომ ადამიანს არ უნდა რაღაცაში ან ჩაერიოს, ან არა ვიღაცის ხელდასმული ან არ იმართება ვიღაცისგან, ეს ადამიანების მოშორება არ შეიძლება. ვახსოვს პირველი დიდი აქციაც აღმაშენებლის ქუჩაზე, არაქართველების წინააღმდეგ, როცა ულტრანაციონალისტური დაჯგუფება რუსული მარშის სახელი ქართულით ჩაანაცვლეს. იდეად დატოვეს და შეიქმნა ქართული მარშიც. მიზანი ქართველის, როგორც გენეტიკურად მართლმადიდებლის აღიარებაა, რომელიც ყველა ეთნიკურად არაქართველისა და არამართლმადიდებლის გაუცხოებას ისახავს მიზნად. ბევრად უფრო საგანგაშოა ის ფაქტი, რომ ამ პროცესების ფორმირებასა და წამქეზებლობაში ეკლესია აქტიურადაა ჩართული. მოდით ვთხოვოთ მამაოს, რომ ლოცვა თქვათ და დავიწყოთ ჩვენი საუბარი. მამაო ჩვენო, რომელი ხართ სათავშინა? ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ეკლესიაში დაბუდებული განსაკუთრებულად ბნელი ძალები, ისინი ღიათაც გამოდიან, ხარს უჭერენ ამ ჯგუფებს, რადგანაც ამათ ეყრდნობენ, ამათ თვლიან თავის პირველად ხარისხიან ყველაზე მრევლად. შიმშილის ზღვარზე მყოფი ადამიანების უბედურებით სარგებლობენ ესენი და ეუბნებიან, რომ შენ რომ გშია, ეს იმის ბრალი კი არ არის, რომ ცუდი მთავრობა გვაქვს, ცუდი ეკონომიკური პროგრამა გვაქვს ან რაღაც. არა, შენ რომ გშია, ეს იმის ბრალია, რომ ვიღაცამ ფილმს უყურა გეებზე. აი, ამიტომ გშია შენ. ფაქტია, ნენომა ყველაფერი ქართული მარშისა და ვასაძის გარშემო პოლიტიკური ჯგუფის იერსახეს იღებს. ლევან ვასაძე კი რამდენიმე თვის წინ მასა და ბიძინა ივანიშვილს შორის გამართულ მოლაპარაკებებზე პირველად ალაპარაკდა. შეხვედრის დეტალები თითქოს არ გახმაურებულა, მაგრამ ამ წამოცნენებიდან ბევრი რამ გახდა ნათელი. ჯერ სადახართ, კაცო, მთელი ისა ბიძინას სამზარეულოა, ნაჩალიჩარი. კიდე ყველაფერს არ მოყვები, რეები აქ ჩემთვის ნათხოვნი, რეები უპასუხე მას და ბოლომდე თუ გავა, ბოლომდე გავალთ ჩვენს. მე ყველაფრისთვის მზად ვარ, მინდა ბიძინას ვკითხო, შენ ხარ მზად ამის. პრაქტიკულად მან გააკეთა პოლიტიკური განაცხადი და შავბნელ ფლანგზე ინაშვილის თუ ბურჯანაძის კონკურენტად, პარტნიორ კონკურენტად შეიძლება მოგვევლინოს ლევან ვასაძე მისი ამ ჯვარკომბალა შემადგენლობით. არჩევნები ახლოვდება და ვის წისქვილს დაატრიალებს ეს წყალი უკვე ფაქტია. ყველაფერი სხვისი ბრალია, ვინც ჩვენთან არ არის, უცხოსი. ასია პოლიტიკაშიც. ყველაფერში ოპოზიციაა დამნაშავე, ანუ უმცირესობა. ჩვენ გვაქვს ორ რადიკალურ ძალასთან საქმე. ერთი იმ ადამიანების სახით, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ და მეორე ის ოპოზიცია, ვიზეც თქვენ საუბრობთ. ეს არის ორი ძალა, რომელიც ერთმანეთს აცოცხლებს. მე ვფიქრობ, საზოგადოება ყველაფერს კარგად ხედავს და ანალიზსაც სწორს გააკეთებს. ხო, ეგრეა საერთოდ. უმცირესობა ყველგან და ყველაფერში დამნაშავეა, კვერს უკრავს ვასაძეც. ეს მათი ბრალია, რომ უმრავლესობა თავს ბედნიერად ვერ გრძნობს, რომ საქართველოს მიუხედავად ოლიგარქის დაპირებისა ვერა და ვერ გაღწევდა. სასულიერო და საერო საზოგადოება რა დონეზე უნდა ერეოდეს სამოქალაქო სექტორი ან სახელმწიფო ეკლესიის საქმიანობაში და რამდენად აქვს უფლება ეკლესიას ჩაერიოს საზოგადოების იმ არამორწმუნე ნაწილის ცხოვრებაში, რომელიც სასულიერო იერარქებს ავტორიტეტად უბრალოდ არ აღიარებს. რატომ თვლის მართლმადიდებლური ეკლესია, რომ ადამიანი უნდა დაემორჩილოს მის პრინციპებს, მაშინაც კი თუ ის არ არის ეკლესიის წევრი და არ აღიარებს მის უპირატესობას. მაგალითად, სინოდის ერთ-ერთი წევრი მეუფე დანიელი თვლის, რომ ეს ორმხრივი დაძაბულობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სულ უფრო მატულობს, აგრესიული სეკულარიზმის ბრალია. რა არის აგრესიული სეკულარიზმი და თან უცნაურია, როდესაც მოქალაქეებს აგრესიაში ადანაშაულებს მღვდელმთავარი, რომლის ეკლესიის მრევლიც ადამიანებს ქუჩაში ხან კომბლებით და ქამრებით დასდევს, ხან სკამებით და მუშტებით. და კიდევ უფრო სამწუხარო და საგანგაშოა, რომ ასეთი მსოფლმხედველობა და ტერმინოლოგიაც კი სრულიად ემთხვევა რუსეთის ეკლესიის შეხედულებებს. ტერმინი აგრესიული სეკულარიზმიც კი პირდაპირ არის დაკოპირებული რუსული განცხადებებიდან. სიყვარულით სავსე ქალაქში ბოლოს 3 დღეა სიძულვილის ჭარბობს.
კინოს ნახვის მსურველები სძულთ ფილმის არ ნახვის მსურველებს. და რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, ამ სიძულვილ სიყვარულით ნათლავენ. კაცთა მოძულენი არიან ისინი, ვისაც სულთ ადამიანის სულიერი და ფიზიკური დაღუპვა. ხოლო ჩვენ სიყვარული გვალაბარაგებს. სიყვარული ადამიანის მიმართ, რომ ადამიანი არ ჩავარდეს სოდვაში. ამ უმძიმესი ცობით არ დასნება უნდეს. მართლმადიდებლური ეკლესიის რადიკალიზმით გამორჩეული მსახურები, რომლებიც დიდი ხანია ეთნონაციონალიზმს გადაგებენ, უკვე მერამდენეც ცდილობენ ქართულ საზოგადოებას ქრისტიანული მორალის მცველებად და ერის გადამრჩენელებად მოევლინონ. დაღუპულია ის ერი, რომლის გადარჩენაც გადის სხვისი უკანალის გადარჩენაზე. ეგეთი ერი არ გადარჩენილა საერთოდ. ეს რო არ იყოს სიგიჟე, ჩვეულებრივი, არარაციონალური და კონცერტი, რომელიც მოწყობილია სხვა ადამიანებისთვის სანახებლად, ხო არ შეიძლება ამას რეალური შინაარსი ჰქონდეს ის, რომ ჩვენ ვებრძვით კინოთეატრში შესულ ხალხს თვალებში არ მოხვდეთ რამე გეი სცენა და ისინი გეები არ გახდნენ, როგორც თქვა ერთ-ერთმა სასულიერო პირმა ამასწინათ. ეს ხო არარაციონალური არის. ქრისტიანული მორალისთვის მიუღებელი კინოსეანსის ჩაშლის მცდელობა ამ სასულიერო და მათთან ალიანსში მყოფი საერო პირების მიერ განხორციელებული დესტრუქციული ქცევების გრძელ ჯაჭვში ერთი რიგი ჯირგოლია. უკანასკნელ წლებში რაინდად კურთხეული ლევან ვასაძე და ქართული მარში აუცილებლად ჩნდებიან იქ, სადაც ეკლესიას ამა თუ იმ საკითხის მიმართ საკუთარი უარყოფითი დამოკიდებულების დაფიქსირების სურვილი უჩნდება. თუ ჩვენ გავაკეთებთ იგი 2000-იანი წლებიდან პატრიარქის ქადაგებების ანალიზს, ჩვენ ვნახავთ, რომ ამ ქადაგებებში მეტწილად დომინირებს სწორედ გადარჩენის დისკურსი, რომელიც ამ რეალობას აპოკალიფტურად აღწერს და გადარჩენის ხსნას მხოლოდ ქართული ეროვნული ტრადიციების და ღირებულებების გადარჩენაში ხედავს. ვერავინ უარყოფს, რომ ქვეყანაში არსებული სოციალური თუ პოლიტიკური ვითარება ხშირ შემთხვევაში იძლეოდა იმის საფუძველს, რომ ის აპოკალიფტურად თუ არა, მინიმუმ კატასტროფულად შეფასებულიყო. თუმცა, უნდა ითქვას, რომ საპატრიარქო ამ აღწერაში არასდროს არ ამხელდა ძალაუფლებრივ აქტორებს. ის არ ლაპარაკობდა ფინანსურ ელიტებზე, პოლიტიკურ ელიტებზე და არასდროს არ ამხელდა მათ, პირიქით მათი მოკავშირე იყო ძირითადად, როდესაც ეს მას ჭირდებოდა. დღეს ეკლესიას მთავარი ფუნქციად აქვს წამოწეული, რომ ბევრი ქონება დავაგროვო, ბევრი ძლიერი ინსტიტუტი გავხდე, ნაწილობრივ წარმოადგენდა რაღაც შუა საუკუნეობრივ ფეოდალურ წარმონაქვს, ეპისკოპოსი იქ თავის რაიონში პრაქტიკულად წარმოადგენს მართველ ელიტას, სულეთია ვინ იქნება ხელისუფლებაში. ამგვარმა პოლიტიკამ მართლმადიდებლურ ეკლესიას ჭარბი კაპიტალისა და ძალაუფლების დაგროვების საშუალება მისცა. თუმცა ამ ქვეყნიურ სიკეთეებზე კონცენტრაციამ საბოლოო ჯამში ეკლესიას დათური სამსახური გაუწია და ის საზოგადოების მიმართ სოციალურად გაუცხოვდა. მათ უბრალოდ აღარ ესმით იმ რეალური წუხილების და ტანჯვის, რომელიც ჩვენ საზოგადოებაშია და ჩვენ ვერ გავიხსენებთ ვერც ერთ განცხადებას, რომელიც საპატრიარქომ გააკეთა მაგალითად მუშების გარდაცვალების შემთხვევებზე, ჭიათურაში, ტყიბულში, მშენებლობებზე, ჩვენ ვერ გავიხსენებთ ვერც ერთ განცხადებას, რომელიც ქალთა მკვლელობებს დაუპირისპირდებოდა. მათ კრიტიკული რეფლექსიაც კი არ გააკეთეს ჩვენი მაისის მოვლენებზე, როცა მათი მრევლი მზად იყო ამოეხოცათ ადამიანები. მშვიდობიანი აქციის მონაწილეების სასიკვდილოდ გამეტებიდან მეორე წელს საპატრიარქომ გადაწყვიტა 17 მაისი ოჯახის სიწმინდის დღედ გამოეცხადებინა და ასე შეჭრილი იყო იმ ადამიანის გამოხატვის თავისუფლების ველში, რომლებიც ჰომოფობიასთან, ტრანსფობიასთან და ბიფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად ქუჩაში მანიფესტაციის გამართვას მოინდომებდნენ. ჩვენ არ გვაქვს მოლოდინი, რომ რელიგიურმა ორგანიზაციებმა მათი კონცეფციები უნდა შეცვალონ, კიდაც ჰომოსექსუალობასთან ან ქალთა საკითხებთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ისინი არ გახდნენ ძალადობის და რათა სიძულვილის პრაქტიკების და რეალური პრაქტიკების თანამონაწილეები და გამაძლიერებლები. ძალაუფლება მათ შორის პოლიტიკურიც უკვე წლებია საქართველოს საპატრიარქოს ფუნქციონირების ქვაკუთხედს წარმოადგენს. სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის კონსტიტუციური შეთანხმება მართლმადიდებლურ ეკლესიას ქვეყანაში არსებულ სხვა რელიგიურ ორგანიზაციებთან შედარებით პრივილეგირებულ მდგომარეობაში ამყოფებს. შედეგად ეკლესია უხეშად ერევა ყველა იმ საერო საკითხში, რომელშიც ჩარევასაც საჭიროდ მიიჩნევს.
უთანხმოება თვითმმართველობის რეფორმის გარშემო პატრიარქის კრიტიკის შემდეგ კოდექსის პროექტში ცვლილებები შედის. თვითმმართველობის რეფორმა საპატრიარქოს მიერ კრიტიკის ქარცეცხლში გატარებულ საკანონმდებლო ინიციატივებს შორის ერთადერთი ნამდვილად არ ყოფილა. საერო ცხოვრებაში ძნელად თუ მოიპოვება სფერო, რომლის მიმართაც სასულიერო პირებს რაიმე სახის ინტერესი არ გააჩნდეთ. შესაბამისად უკვე 10 წლეულებია ქართულ პოლიტიკურ კლასს სამღვდელოებასთან დათმობებზე წასვლა უწევს. სამწუხაროდ ჩვენი პოლიტიკოსები მიაჩნიათ, რომ ელექტორატის მიზიდვის მიზნით აუცილებელია ეკლესიასთან განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ურთიერთობა და განსაკუთრებული რევერანსები და ხანდახან ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლები ცდილობენ, რომ სახელმწიფოსთან იყვნენ ძალიან ახლოს და მიიღონ რაღაც უპირატესობები. პოლიტიკოსებისა და სამღვდელოების წარმომადგენელთა ურთიერთრევერანსები წინააღმდეგობაში მოდის სეკულარიზმის კლასიკურ გაგებასთან, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების პოზიტიურად განვითარების პროცესს აზიანებს. ბუნება სახელმწიფოს და ეკლესიაში რაღაც ნაწილში ერთმანეთს ეწინააღმდეგება თავის შინაარსით. მაგალითად, ეკლესიისთვის ძალიან ბუნებრივია ერთი ჭეშმარიტების ცნობა რელიგიური, ანუ ერთი რაღაცა, ერთ ქრისტიანობა, ვისაც ქრისტიანობის ჯერა, ის ჭეშმარიტების იმას ჯერა, დანარჩენი ყველანი სიცრუეში ცხოვრობენ. რაც სახელმწიფოსთვის ბუნებრივად იქნება მიუღებელი, იმიტომ რომ მისთვის თანასწორია ყველა მოქალაქე, მისი ბუნებიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, მას რომელი ღმერთის ჯერა. აქედან გამომდინარე, ეს პრინციპი უნდა იქნას დაცული. საზოგადოებას უნდა ჰქონდეს რელიგიური სივრცე და საზოგადოებას უნდა ჰქონდეს რელიგიის მიღმა, სეკულარული სივრცე და ეს ორი რამე ერთმანეთში არავითარ შემთხვევაში არ უნდა ირეოდეს და არ უნდა იღრეოდეს. ქრისტიანული გადმოსახედიდან საქრისტიანოს ისტორია მაჩვენა, რომ ყველა ეტაპზე, როგორც კი ეკლესიამ დაიწყო გარიგებაზე წასვლა სახელმწიფოსთან, იქ მოკვდა ეკლესია როგორც ასეთი. ქართული ეკლესიის მკვდომის არა, თუმცა მისი უფლებების შეზღუდვის საფრთხეს მაღალი იერარქიის სასულიერო პირები არა სახელმწიფოსთან საეჭვო გარიგებებზე წასვლაში, არამედ ქართველი ერისათვის ლიბერალური მსოფლმხედველობის თავს მოხვევაში ხედავენ. გენდერული თანასწორობა, ემანსიპაცია, ეს არის ახალი მსოფლმხედველობა, რომელსაც ჩვენ გვთავაზობენ როგორც რაღაც ლიბერალიზმს. ამ დროს ეს ლიბერალიზმი არ არის. ეს არის გარკვეული მსოფლმხედველობა. და ამ მსოფლმხედველობის იარაღი არის აგრესიული სეკულარიზმი. საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტი მეუფე დანიელი მიიჩნევს, რომ აგრესიული სეკულარიზმი დასავლეთისთვისაც ახალი მსოფლმხედველობაა, რომლის მიზანსაც საზოგადოებრივი სივრციდან რელიგიური ცნობიერების განდევნა წარმოადგენს. კულტურიდან, განათლებიდან, მეცნიერებიდან, სამართლიდან, პოლიტიკიდან, ეკონომიკიდან ყველგან იდევნება ეს. ეხლა ხო და შეიქმნა ესეთი მსოფლმხედველობა, სეკულარული მსოფლმხედველობა, რომელიც აი ამას ამკვიდრებს, რომ რელიგია მოკლედ სად არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს მარტო პირადი საქმე. ეს არაფრით არ შეიძლება, ეს არის ძალადობა საზოგადოებაზე. მეუფე დანიელი ლიბერალური ღირებულებების მსხვერპლად მიიჩნევს მეუფე პეტრეს, რომელმაც საპატრიარქოს წიაღში ფესვ გადგმულ მანკიერებებზე საჯაროდ გაილაშქრა. იგი არის მსხვერპლი. როცა სასულიერო პირი და მაღალი იერარქიის ეს ნეულება დაემართება, იქ უკვე ეკლესიის ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ეკლესიას, ეკლესიის მთლიანობას. ამიტომ აქ უკვე თუ შეიძლება ითქვას კულმინაციას მიაღწია ამ სნეულებამ, მაგრამ რა არის ეს სნეულება? აგრესიული სეკულარიზმი. სიტყვათ წყობის აგრესიული სეკულარიზმის წარმოშობას გიგი უგულავა რუს ძერჟავნიკებს უკავშირებს, რომლებიც ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს, თავისუფლებასა და თანასწორობას ღიად ებრძვიან. მისი აზრით ლიბერალური დემოკრატია სწორედ ისეთი პოლიტიკურ საზოგადოებრივი მოწყობაა, რომელიც პირდაპირ სახარებიდან გამომდინარეობს. უფალმა ადამიანის შექმნა ხატად და მსგავსად ღვთისა, ბიბლიის მიხედვით, რაც თავის თავში გულისხმობს ორ მთავარ ინდიკატორს. ანუ შექმნა როგორც თავისუფალი და შექმნა როგორც თანასწორი. თანასწორი, ანუ ღვთის წინაშე ყველა თანასწორია სექსუალური ორიენტაციის, რასის, სქესის და ასე შემდეგ მიუხედავად, ის ღვთის წინაშე თანასწორია და შექმნა თავისუფლად, ანუ ადამიანი შექმნა როგორც საკუთარი ბედის მჭედელი და ყოველ ნაბიჯზე საკუთარი თავისუფლების დამამტკიცებელი, ანუ ადამიანი ყოველ ჯერზე თავისუფალ არჩევანს აკეთებს და ამით გავს ის ღმერთს.
და მაინც არსებობს თუ არა ისეთი წითელი ხაზები, რომელთა გადაკვეთაც სახელმწიფოსაც და ეკლესიასაც ურთიერთთანამშრომლობის პრინციპიდან გამომდინარე ეკრძალებათ. ეკლესია არ უნდა ერეოდეს პოლიტიკაში, მაგრამ არსებობს ისეთი სიტუაციები, განსაკუთრებული სიტუაციები, აი ესეთი ტერმინიც არის ernstfall, განსაკუთრებულ სიტუაციებში ყველაფერი უნდა გადალახო და უნდა ჩაერიო კიდევაც, ხო? მაგრამ ეს საქმე იმაშია, არის კი ესეთი განსაკუთრებული სიტუაცია, თუ არ არის ესეთი განსაკუთრებული სიტუაცია. აი ეს ფილმი არის მაგალითად ისეთი სიტუაცია, როცა უნდა ჩავერიოთ თუ არა. რა დასკვნებს გამოიტანს ქართული საზოგადოება საპატრიარქოში მიმდინარე პროცესების გაანალიზების შემდეგ დრო გვიჩვენებს. ექსპერტების უმეტესობა კი დარწმუნებულია, რომ ქართული ეკლესია გაჯანსაღებას მხოლოდ იმ შემთხვევაში მოახერხებს, თუ რუსული ეკლესიის ორბიტიდან მოწყვეტის ხარჯზე რეალური ავტოკეფალიის მოპოვება შეძლებს. შეტევები ტელევიზიების ვებგვერდებზეც იყო, ესეც გემახსოვრებათ. ბევრი ექსპერტი ფიქრობს, რომ ეს შემთხვევითი არ იყო და ასეთი შეტევა და არსებული დიდი კიბერსაფრთხის საზოგადოებისთვის ჩვენება ზუსტად ამ დროს ძალიან აწყობდა ქართულ ოცნებას, რომელიც ახალ კანონპროექტზე მუშაობს. თუ ეს პროექტი კანონად იქცა, მაშინ არა მარტო სახელმწიფო ორგანოების ინტერნეტს, არამედ ბანკების თუ კერძო პირების ინტერნეტ პროვაიდერებსაც კი მთლიანად სუსი გააკონტროლებს. ანუ რას გულისხმობს ეს? თეორიულად სუსი გააკონტროლებს ინტერნეტის უსაფრთხოებას, თითქოს ჩვენზე იზრუნებს, მაგრამ სინამდვილეში ამით ნებისმიერ დროს შეძლებს ოფიციალურად და კანონიერად მოიპოვოს ინფორმაცია ინტერნეტში თქვენი საქმიანობის შესახებ. რას აკეთებთ, რომელ საიტზე შედიხართ, რას უყურებთ და ასე შემდეგ. ვისი გამოცდილება გაიზიარა ხელისუფლებამ ამ კანონპროექტის შექმნისას? ეს თვითონაც არ იცის, იმიტომ რომ ევროპაში მსგავსი კანონი უბრალოდ არ არსებობს. სამაგიეროდ ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, რუსეთში იკვეთება ზუსტად ასეთი მსგავსი ტენდენციები. სისტემას გადატვირთვა სჭირდება, რაღაც სერიოზული შეყრია. ორი კვირა გავიდა, რაც ივანიშვილის თუ პუტინის ბოტები მიშას დაბრუნებას დაგვირდნენ. გამოძიება კი იმდენსაც არ ამბობს, საიდან შემოუტიეს პრეზიდენტი სასამართლოსა და ასობით სხვა ვებგვერდს. იყო 2008 წელს მასიური შეტევა იყო, მასშტაბური შეტევა იყო, იყო შემდეგ 2011 წლის кейსი იყო საკმაოდ ჯაშური პროგრამა რო დანერგეს რუსებმა, ჩვენთან 2015 წლის შეტევა იყო მაისის თვეში ფინანსურ ინსტიტუტებზე და ეს შეტევა რო განვიხოთ. ანუ ინტერესი ფაქტობრივად აბსოლუტური ვარო, ფაქტობრივად შეიძლება ვიყოთ, რომ შეტევა მოდიდა ჩრდილოეთიდან. თვითონ შეტევა არ არის ინფორმაციის გატანით ნიშანდებული, ეს არის პირველი გვერდის ცვლილება, რომელსაც ხშირად იდეოლოგიური დატვირთვა, ან შიშის დათესვა, ან გარკვეული აი ამ დისონანსის შემოტანა აქვს საფუძვლად. ძალიან სიღრმეებში თუ ჩავალთ, სააკაშვილი ვირუსი არ არის. შეტევა, რომელშიც მესამე პრეზიდენტის ფოტო გამოისახა და ტერმინატორი დაპირდა ხელისუფლებას დაუბრუნდებიო, პროფესიონალების ენაზე დიფეისმენტი ჰქვია. გასაკეთებლად არაფერი სერიოზული, მაგრამ რომ გაგიკეთებენ სიღრმეს იგრძნობ. ძალიან ბევრი ბენეფიტი ხომ არ არის რუსეთის ფედერაციისთვის. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაში ჩავარდება სახელმწიფო, თუ კი ეს იქნება ისეთი რთულად მაღალ დონეზე ორგანიზებული შეტევა, რომელიც თქვა 2008-2014 წლებში ხდებოდა საქართველოზე ჯაშუშობის თვალსაზრისით ან სხვა ტიპის თვალსაზრისით და რუსეთს ამის შესაძლებლობები გააჩნია. კიბერჰაუსი გახდა პირველი, ვინც დამთხევაში ამჩნია. სამთავრობო რესურსებზე კიბერშეტევა შეიძლება ითქვას კინოჟურნალივით შეუძღვა პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილებებს, რომლებიც ქართულ ინტერნეტის დიდ ნაწილზე განუსაზღვრელ ძალაუფლებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ანიჭებენ. სუს კანონით ენიჭება სახელმწიფო სექტორზე ტოტალური კონტროლის საშუალებას, ესე პირდაპირ ვთქვათ. მეორე შემთხვევაში სუს საჭიროების შემთხვევაში ექნება წდომა სატელეკომუნიკაციო კომპანიებთან. კანონპროექტი ახლა საკომიტეტო სტადიას გადის, რომელიც შემდეგ კვირაში სასესიოთი უნდა გაგრძელდეს და დასრულდეს. უკვე იანვრიდან კი კომპიუტერს რომ ჩართავთ, მტკიცედ გეცოდინებათ, რომ იქიდან ორთავფხიზელი თვალით მშობლიური სუსი გითოლთვალეთ. პირდაპირ ვამბობ, თუ ასეთი რაღაცა არის, რომ კერძო სამართლის იურიდიულ პირებთანაც მიმართებაში უნდა იყოს სუსის კონტროლი, ამის მომხრე მე არ ვიქნებ. ძალიან მოწყვლადი სფეროა, ჩვენი, ესე ვთქვათ, ჩვენდანვე მტრულად განწყობილი სახელმწიფოები ამას იყენებს ძალიან აქტიურად. სამთავრობო ინტერნეტზე აქამდე იუსტიციის სამინისტროს საგანგებო სააგენტოს რუმინია. კანონპროექტი მასაც ტოვებს, მაგრამ ფაქტობრივად სუსის ხელის ბიჭად. ასეთ ქვეყანაში უსაფრთხოების სამსახურები არ ზრუნავენ კრიტიკული ინფორმაციული ინფრასტრუქტურის კიბერუსაფრთხოების და ინფორმაციული უსაფრთხოების სტანდარტების შემუშავებაზე და სტანდარტიზაციაზე. თუ ეს მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, ქმედებებია სახელმწიფოს მხრიდან მართული ჯგუფების, ეს კიდე დამატებითი გამოძიების საგანი შეიძლება იყოს, თუმცა თავად კანონპროექტის შინაარსი ამ კიბერშეტევების არარსებობის პირობებშიც კი ცალსახად მეგვანიშნებს, რომ ხდება სუსში ძალაუფლების აბსოლუტურად დაუსაბუთებელი კონცენტრაცია, რაც შემდგომში ჩვენ მუდმივად ვიცით, მოახლოებულია საარჩევნო წელი, გამოიყენება
გამოიყენება პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. კანონ პროექტის კითხვას ტექნიკური მომზადების გარეშე თუ შეუდექით, კაბელებში, პროტოკოლებსა და სერვერებში აიბლანდებით. მთავარი რაც უნდა იცოდეთ მარტივია. მზადდება ჩამონათვალი, რომლის პირველ კატეგორიაში შეიტანენ მხოლოდ სახელმწიფო დაწესებულებებს და მათ ინტერნეტ კავშირებს მთლიანად სუსი გააკონტროლებს. მეორე და მესამე კატეგორიებში გააერთიანებენ ტელეკომუნიკაციის კომპანიებს, ბანკებსა და სხვა კრიტიკულად მნიშვნელოვან კერძო კომპანიებს, რომელთაც კიბერ უსაფრთხოების წესებს ასევე სუსი დაუწესებს. ამ წესების შესრულების შესამოწმებლად მათ შეეძლებათ კერძო აუდიტის მოწვევა, მაგრამ დასკვნა აუცილებლად იმავე სუსს უნდა გაუგზავნონ. სხვა სიტყვებით, უსაფრთხოების სამსახურს ექნება ზუსტი ინფორმაცია, სად არის ამ კომპანიების დაცვის ზუსტი წერტილები და სურვილი შემთხვევაში რა მეთოდით შეიძლება მათ სისტემაში შეღწევა. კანონ პროექტის მომზადების პროცესში მიღებული კონსულტაციები. სახელმწიფო, არასახელმწიფო ან და საერთაშორისო ორგანიზაცია დაწესებულება, ექსპერტი, სამუშაო ჯგუფი, რომელმაც მონაწილეობა მიიღო კანონ პროექტის შემუშავებაში. ასეთი არ არსებობს. სხვა ქვეყნების გამოცდილების მიმოხილვა, რომელიც მაგალითად იქნა გამოყენებული კანონ პროექტის მომზადებისას. ასეთი არ არსებობს. კარგი, ტექნიკურ საკითხებში ვერ ვერკვევით, მაგრამ ეს მაინც ხომ გასაგებია. არსებული კანონის ცვლილებები ქართულმა ოცნებამ ისე ჩამოწერა, არც არავის აზრი უკითხავს და არც არავის გამოცდილება შეუსწავლია. როგორც ამბობენ, ამ კაცისა და მისი მშობელი KGB FSB-ს გარდა. რუსეთის სახელმწიფოს დღეს თითების გატკაცუნებით შეუძლია დაბლოკოს ინტერნეტი ქვეყანაში. როცა ხდება ტერაქტი, ან პრეზიდენტი მონაწილეობს რაიმე ღონისძიებაში, იქ ინტერნეტი პრაქტიკულად ქრება. უბრძანებენ პროვაიდერებს და დამთავრებულია. როცა ხდება არაბული გაზაფხული, გამოსვლები, რუსული გაზაფხული ან რამე, ტექნიკურად ეს ელემენტარულია, მაგრამ ეს იზოლაცია არ არის. ინტერნეტის ბლოკირების არსებული სისტემა მაინც არაეფექტურია და ახლა ვქმნით ახალს. ახლა ბანკებსაც დავავალდებულებთ სერვერები რუსეთში განათავსონ. ეს იქნება სიგნალი ყველასთვის. ეს კაცი საქმე მისმან გამოაჩინა. პატარკაციშვილისა და ბერეზოვსკის დაცვის ყოფილ უფროს FSB-ს პოლკოვნიკ ლუგოვოის სკოტლანდიარდი ლიტვინენკოს მკვლელობისთვის ეძებს. ზუსტად ასეთი გამოცდილი კადრი უნდა ჩადგმოდა სათავეში ეგრეთ წოდებული რუნეტის კანონის მიღებას, რომელიც უცნაური დამთხოვით 1 ნოემბერს ამოქმედდა. გამოცხადებული ამოცანაა შექმნან ინფრასტრუქტურა, რომელიც რუსულ ვებგვერდებსა და დომენებს დაიცავს ამ საქმის დღევანდელი მონოპოლისტებისგან დასავლეთში. იმ შემთხვევაში თუ კი Google და Facebook-ი, ანუ მტერი და დუშმანი, გლობალური ქსელიდან რუსეთის გათიშვას მოინდომებენ. საუბარი არ არის ინტერნეტის რამენაირ შეზღუდვაზე. ჩვენი სერვერების დიდი უმრავლესობა საზღვარგარეთაა. თუ ამ სერვერებს გამორთავენ ან მათზე რაიმე ზემოქმედებას მოახდენენ, უნდა უზრუნველყოთ ჩვენი ინტერნეტის უსაფრთხოება. პუტინისნაირი რეჟიმებისთვის ინტერნეტის უსაფრთხოება ერთს ნიშნავს, როგორმე რეჟიმები იყვნენ უსაფრთხოდ ინტერნეტისგან. ამისთვის კი სჭირდებათ ინფორმაციის მკაცრი კონტროლი. ახალი რუსული კანონის აღსრულება დაიწყო სწავლებით, რომელთაც ინტერნეტის ზედამხედველობა სახელმწიფო უწყებებს შემდეგი რიგითობით ევალებათ. კავშირგაბმულობისა და მასობრივი კომუნიკაციების სამინისტრო, FSB, თავდაცვის სამინისტრო და დაცვის ფედერალური სამსახური. რუსეთის ინტერნეტის თემას რო შევეხოთ, იქ ცოტა სხვანაირად არის, იმიტომ რომ იქ არის ფაქტურად სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ არის ფაქტურად მოქცეული უკვე მთელი საიტები, მთელი ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა ფაქტურად სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ არის. პირდაპირ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ქვეშ არის. ინტერნეტის კონტროლს პუტინის რეჟიმი იმდენად მკაცრად უდგება, რომ კონკრეტული ვებგვერდების აკრძალვის გარდა დაიწყო ბრძოლა უცხოურ ტექნოლოგიებთან, როგორც ციფრულ ტექნიკასთან, ისე პროგრამულ უზრუნველყოფასთან. ასე ცდილობს დავიდან აიცილოს მათში ჩაბუდებული შესაძლო მავნებლობანი. ამ დროს კი საქართველოს სამთავრობო კომპიუტერულ სისტემაში ცენტრალურ და ადგილობრივ დონეზე უამრავი ჩინოვნიკი იყენებს მეილ-რუს ელექტრონულ პოსტას და სხვა რუსულ აპლიკაციებს. შესაძლებელია ცენტრალურ აპარატში ცნობიერება მაღალია და ეს ასე არ ხდება, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ რეგიონალურ აპარატებში, რეგიონალურ დანაყოფში, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში ჯერ კიდევ ძალიან ბევრი სარგებლობს რუსული სერვერით და გნებავთ რუსული აპლიკაციებით. დროში დამთხოვები გრძელდება და კიდევ უფრო შორს მივყავართ ამერიკამდე. ჩვენ სამთავრობო საიტებზე ერთიან შეტევამდე 4 დღით ადრე კონგრესმა მიიღო საქართველოს მხარდამჭერი თითქმის წინასწარმეტყველური აქტი. სახელმწიფო მდივანმა უნდა გაუწიოს დახმარება საქართველოს, რომელიც შეიძლება აუცილებელი გახდეს სამთავრობო კომპიუტერული ქსელის მტრული კიბერშეტევისგან თავდასაცავად. დაეხმაროს საქართველოს რუსული საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებზე დამოკიდებულების შესამცირებლად. მხარდამჭერი აქტი კონგრესთან დასამტკიცებლად სენატს გაეგზავნა. ხვალინდელი სასესიო კვირა ასეთ ფონზე იწყება. ამერიკული პარლამენტი განიხილავს, როგორ გააძლიეროს საქართველოს კიბერთავდაცვა და დაბლოკოს რუსეთი. საქართველოს პარლამენტი კი განიხილავს რუსული მეთოდებით, როგორ აკონტროლოს საკუთარი მოქალაქეები და მთელი ინტერნეტი ქვეყანაში. ერთი მიზნითა და ერთი შედეგით. არათუ ის არ დაბრუნდეს, არამედ ეს არ წავიდეს არასდროს.
გადავიდეთ სხვა თემაზე, ბევრად უფრო სასიამოვნო თემაზე. ქართველი დიზაინერები და მოდელები მსოფლიოში სულ უფრო მოთხოვნადები ხდებიან. Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულზე თბილისში სულ უფრო მეტი შემსყიდველი ჩამოდის სპეციალურად ქართველი დიზაინერების შექმნილი კოლექციების შესაძენად. მათი სამოსი იყიდება ნიუ-იორკში, მილანში, პირდაპირ პარიზის ცენტრში, ლონდონში. ქართველი მოდელები გუჩის, მარჯელას, ბალენსიაგას სახეები არიან. მსოფლიოს მოდის ინდუსტრიის 500 ყველაზე გავლენიან ადამიანს შორის 3 ქართული სახელია: დემნა და გურამ გვასალიები და სოფო ჭყონია. 2019 წლის მოდის კვირეულზეც კიდევ უფრო მეტი უცხოელი ჩამოვიდა, ვიდრე აქამდე, რაც კიდევ ერთხელ ამყარებს ჩვენი დედაქალაქის სტატუსს მოდის სამყაროში და ამ ბიზნესს ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო მომგებიანს და პერსპექტიულს ხდის. საქართველოს ფანტასტიკური ქვეყანაა. პატარა, მაგრამ აქ სხვადასხვა სამყაროა გაერთიანებული. აქ კიდევ ბევრი რამაა აღმოსაჩენი. ოსკაროსანი რეჟისორი პაվել პავლიკოვსკი მოდელ მეუღლესთან ერთად თბილისის Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის მთავარი სტუმრები არიან. სანამ ქართველი დიზაინერების შემოქმედებას გაეცნობიან, მანამდე კინომანების შეკითხვებს ოსკაროსანმა პოლონელმა რეჟისორმა მწერალთა სახლში უპასუხა. როცა წლების წინ საქართველოში გადასაღებ მოედანს ვეძებდი, მოვიარე მთელი ქვეყანა. გამაუცა ამ ქვეყნის ბუნებამ და არქიტექტურამ. სამწუხაროდ ფილმი არ შედგა. საქართველოში ჩამოსვლა კი ყოველთვის ძალიან მიხარია. პაվել პავლიკოვსკის გარდა მოდის კვირეულს თბილისში ბრენდ ბირკენბერგის კრეატიული დიზაინერი ლი ვუდიც ესწრებოდა, რომელმაც საკუთარ კარიერულ გზაზე ისაუბრა და ახალგაზრდა დიზაინერებს რჩევებიც მისცა. თბილისის Mercedes-Benz-ის კვირეულის ფარგლებში ფოტო გამოფენაც მოეწყო, რომელიც ლეგენდარულ მეისონ მარჯელას ჩვენების კულისებშია გადაღებული. ფოტოები პარიზის შემდეგ თბილისში გამოიფინა. მეგობრებთან ერთად ექსპერიმენტის ჩატარება გადავწყვიტეთ. ასე შეიქმნა ეს ფოტოები. ეს ქალები მოდელები არიან, რომლებიც კულისებში გადავიღეთ. ეს ფოტოები მხოლოდ პარიზში ვაჩვენეთ. თბილისი მეორე ქალაქია, სადაც მათი ნახვაა შესაძლებელი. სტუმრებს შორის საერთაშორისო პრესის არაერთი წარმომადგენელი იყო. მათი განსაკუთრებული ინტერესი კიდევ ერთხელ დაიმსახურა ბრენდმა Situationist-მა, რომლის კოლექციაც თითქმის ყველა წამყვანი გამოცემის ელექტრონულ ფურცლებზე დაიბეჭდა. ირაკლი რუსაძემ 2020 წლის გაზაფხული ზაფხულის სეზონის კოლექცია საბჭოთა სიმბოლოს ძველი თბოელექტროსადგურის შენობაში მოაწყო. კოლექციაში მამაკაცისთვის და ქალისთვის შექმნილი ტყავის მაღალწელიანი შარლები, პიჯაკები და ლაბადები დომინირებდა. ირაკლი რუსაძის ბრენდით კოლექციების შემსყიდველებიც დაინტერესდნენ. ბევრი თვლის, რომ Situationist-მა უკვე მოახერხა მსოფლიო ბაზარზე საკუთარი ადგილის პოვნა. ქართული მოდა სულ ვითარდება. ჩემი ფავორიტი Situationist-ია. მისგან ყოველთვის მაქვს მოლოდინი, რომ რაღაც ახალს, საინტერესოს, კარგს და განსხვავებულს შემოგთავაზებს. ქართული მოდის ინდუსტრია შეიძლება მის ევროპელ კოლეგებთან შედარებით პატარაა, მაგრამ უკვე თავისი ნიშა და ადგილი უჭირავს. რამდენიმე არაჩვეულებრივი ბრენდი შეიძლება ნიუ-იორკის, ლონდონის, მილანისა და პარიზის გარეთ აღმოაჩინოთ და ეს თბილისია. გაიცანით 9 ქართველი დიზაინერი, რომელსაც თვალი უნდა ადევნოთ. წერენ გამოცემები. სფეროს წარმომადგენლები თბილისს ახალი და ნიჭიერი დიზაინერების სამშობლოდ მიიჩნევენ. წლიდან წლამდე ჩნდებიან ახალი სახელები, რომლებიც უნიკალურ ხელწერას გვთავაზობენ. გვეუბნებიან სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუმრები. მათ შორისაა მოდის ბლოგერი დაიან პერნეც, რომელიც ქართველი დიზაინერების შემოქმედებას უკვე წლებია აკვირდება. 10 წელზე მეტია ქართველი დიზაინერების შემოქმედებას ვაკვირდები. Situationist-ი გიორგი ქებურია, ანუკი. მათ ჩვენებებს ვესწრებოდი და მოხიბლული ვარ მათი ხელწერით. წარმოებისა და მასალის ხარისხით. ქართულ მოდას დიდი პერსპექტივა აქვს. მათ მოახერხეს საერთაშორისო ასპარეზზე გასვლა და ადგილის დამკვიდრება. წლის გაზაფხული ზაფხულის კოლექციების ჩვენება თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის ფოიეში შედგა. დიზაინერთა ნაწილი კი შეეცადა შეერჩიათ ადგილები, რომელიც მათ ჩანაფიქრს ეხმაურებოდა და ქალაქსაც საუკეთესო კუთხით გააცნობდა იმ უცხოელ ჟურნალისტებს, რომელთაც ჩვენს ქვეყანას სახელი ყველაზე ცნობილ გამოცემებში უნდა გაუთქვან.
I have been following what is going on in the culture here, in the boom. საქართველოში პირველად ვარ, თუმცა მოდის ინდუსტრიას დიდი ხანია თვალს ვატევნებ. ვიცი რომ ქართველი დიზაინერების ბუმია მთელს მსოფლიოში. ბერძნულ ვოგში საქართველოზე, მის ხელოვნებაზე, მუსიკასა და მოდაზე სტატია უნდა დავწერო. I'm overall really impressed. სხვადასხვა ეპოქით, მიმდინარეობითა და სტილისტიკით შთაგონებულ კოლექციებს მოდის ექსპერტების აზრით ხარისხი და მასალაზე მუშაობის დახვეწილი ტექნიკა აერთიანებთ. ყველა თანხმდება, რომ ქართველი დიზაინერები განსაკუთრებული ოსტატობით ტყავზე მუშაობენ. Really like the aesthetics. It's a lot. მომწონს ქართველი დიზაინერების ესთეტიკა. 80-იანი წლების გავლენა იგრძნობა. დიდი მხრები, ტყავზე მუშაობის მათეული მანერა და სტილის შეგრძნება ძალიან მომწონს. დიდ სახელოებს დახვეწილ ქალურ ფორმებს და გამოკვეთილ სილუეტებს გვთავაზობს კრიტიკოსთა კიდევ ერთი ფავორიტი დიზაინერი გიორგი ქებურიამ საკუთარი კოლექციის წარსადგენად ბაროკოს სტილის დარბაზი აირჩია. სუბუქი დელიკატური ქსოვილით შექმნილი კაბები კი ანუკიმ წარადგინა და მის საჩვენებლად ვაკის პარკი აირჩია. მას შემდეგ რაც არმინე არუთინიანი გუჩის ჩვენებაზე გამოვიდა, განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. პოდიუმზე მეორედ გადის. ის საქართველოში ბრენდმა დალოოდმა ჩამოიყვანა და ჩვენების გახსნაც არმინეს მიანდო. ცოტა ღილა. პოდიუმზე აქამდე არ მივლია. ეს ყველაფერი ჩემთვის ახალიცაა და ცოტა რთულიც. ბევრ ქართულ დიზაინერს ვიცნობ. მომწონს ქართული მოდა და როცა საქართველოში ჩამოსვლა შემომთავაზეს, მარტივად დავთანხმდი. ძალიან მიყვარს საქართველო და ქართველები. თბილისში ყოფნა ქართველი დიზაინერების გარდა მსოფლიო აღიარებას და წარმატებას ქართველი მოდელებიც აღწევენ. ლიკა რიგვავა, თათია ახალაია, მატილდა გვარლიანი, ანა გავა, მსოფლიოს წამყვანი ბრენდების, მათ შორის კი გუჩის, ისიმიაკის, მარჯელას და ბალენსიაგას კოლექციებს მოდის კვირეულებზე სხვადასხვა ქალაქში წარადგენენ. თბილისის Mercedes-Benz-ის კვირეულის ქუჩის მოდაზე წერს ავსტრალიური ინსტაილი და აღნიშნავს, რომ საქართველოს დედაქალაქში ქუჩის მოდა ერთ-ერთი ყველაზე ეკლექტური, საინტერესო და მრავალფეროვანია. Forbes-ის მოდის სფეროს ანალიტიკოსი თვლის, რომ ქართულ დიზაინერებს დიდი პერსპექტივა აქვთ მათი შემოქმედება წარმატებულ ბიზნესად აქციონ. ამისთვის კი პირველ რიგში ადგილობრივ ბაზარზე უნდა იფიქრონ, შთაგონება საქართველოდან მიიღონ და ნაკლებად იფიქრონ საერთაშორისო ტრენდებზე. წლებია ქართველი დიზაინერების შემოქმედებას ვადევნებ თვალს. ხარისხი და წარმოება აშკარად გაუმჯობესებულია. როგორც სამოსის, ასევე შოუებისაც მიხარია, რომ უცხოური პრესის უამრავი წარმომადგენელი ჩამოდის. ზრდის და გაუმჯობესების ტენდენცია შეიმჩნევა. ქართველებმა რატომ უნდა იყიდონ უცხოური ბრენდები, როცა შეუძლიათ ადგილობრივი დიზაინერების სამოსი ჩაიცვან. თუ გინდათ, რომ ეკონომიკა გაიზარდოს, მხარი დაუჭირეთ ქართულ დიზაინერებს. წელს თითოეული დიზაინერის ჩვენებას 500-მდე ადამიანი ესწრებოდა. საქართველოს სახელი მსოფლიოს მოდის რუკაზე უკვე დიდი ხანია მონიშნულია და გასაკვირიც არაა, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს თბილისში ჩამოსვლას. ვიდან, როდესაც დავიწყეთ ეს პროექტი, სიმართლე გითხრა, არც ველოდი, რომ აი ამდენი უცხოელი ჟურნალისტი და შემსყიდველი დაინტერესდებოდა ქართველი დიზაინერებით, როდესაც მათ იცოდნენ, რომ საქართველოში მოდა როგორც ბიზნესი არ არსებობს. მაგრამ უკვე მეათე სეზონია და სტუმრების რაოდენობა იმდენად გაიზარდა, არა მარტო მათი, ვისაც ჩვენ ვატიჟებთ და ჩვენი მოწვევით ჩამოდის, არამედ თავისით ჩამოდის 100 მეტი ადამიანი ყოველ სეზონზე. თბილისის Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის დამფუძნებელი წელს იმ ადამიანებს შორის დასახელდა, ვინც მსოფლიოს მასშტაბით მოდის ინდუსტრიას ქმნის და გავლენას ახდენს. თბილისის Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის მიმართ კი ინტერესი წლიდან წლამდე იზრდება და მოდა დიზაინერებისთვის უკვე არა მხოლოდ საკუთარი ხელწერის და ხედვის ჩვენების საშუალება, არამედ კომერციული წარმატების მომტანიცაა. პოსტფაქტუმი დასრულებულია, რამდენიმე წუთში დაიწყება მთავარი აქცენტები ნიკა გვარამიასთან და მეუფე პეტრესთან ერთად, მე კი მანამდე ამ ქართველ ვაჟკაცებთან ერთად ვიცეკვებ. მეც გავიხდიდი, მაგრამ ასეთ ტანზე არ ვარ და თქვათ ეფექტური ვერ ვიქნები, ამიტომ ასე დავრჩები. კარგად იყავით.